მოგეს ალმებით მეგობრებო, გრანდიოზული გადაცემა, რომელიც ჩემარხზე არ დაიდება და დაიდება ხოლმე ძმაკაცთან. ჩემი პოდკასტი, რომელსაც დავარქვი ძმათა კასტი. ეს რა ქვია, მაინც სახელი სწორად თქვი ჯობია რა. ძმა კასტი, ბატონ, დღეს გიორგი ვიქნე მე თანაწამყვანი საჭკაცი, კი არა და წამყვანი, ჩვენი სტუმარია ძმაკაცი იოსები. იოსებ, რა მოინტერესებს, როგორ მოიგეთ მეორე მსოფლიო ომი? მეორე მსოფლიო ომი მოიგეთ, ესე იგი ჰიტლერის დედა ვინ მოტყნა? ჰიტლერის დედა მოტყნა ბერიამ. იმიტომ რომ მე ვაპირებდი, მაგრამ მაგ მომენტში არ მეცალა და ბერია გავაგზავნე, მიდი შენ თქო და აი რაიხსტაგზე რო ტიპები ავიდნენ, ხო იცი? მაგ ტიპებს აცილებდა ბერია მერე, ქვევიდან ყერებს უზილავდა, ესე რა, ეთამაშებოდა ქვემო. მოგესალმებით, არ გამოვიდა ეს პოდკასტი, ამიტომ დაგემშვიდობებით მეგობრებო, დაიხურა ეს პოდკასტი სამწუხაროდ. დღეისთვის რო ეს იყო? იმედია შეხვდებით სხვა ახზე, სხვა ტელევიზიაში. ამერ და შეგვიძლია წესიროთ დავიწყოთ, ხო? ეხა შეგიძლია, არა, ეს ჩასვდა გააგრძელე მე რაც გინდა. ეხა იბლადუნებს დაიწყებს ყლეული. მიდი დაიწყე, ხა, მიდი. დაცხო? მიდი, ხო. დამაცდი? მიდი. ორი წამი დამაცადე და მე შებერე რაც გინდა, ხო. ბურთი მოედანი სულ შენია. ზაყლებში იყენებ ორ წამს, მიდი. ნახე, გამარჯობა, თქვენ უყურებთ ზმაკაც და ეს არის ზმაკასტი, ჩვენი პირველი ზმაკასტი რა, ალე სახელია. მოდი ნახე, ესე შევთავაზეთ, შენ მოიფიქრე სახელი. და მაგ სახელს დავარქვეთ. ოღონდ რომ ჭირდება ერთი კვირა კლების კასტი და რაღაცეებს არ ვარქვეთ. წინასწარ დახვდებით. აფერისტების ბიჭო, ლოგიკური არის ხელობასთან მანქანებთან გაქვს საქმე. აფერისტების კასტი უნდა იყოს. არა, ვისაც მანქანასთან გაქვს საქმე, ყველა აფერისტი არ არის. ამ შემთხვევაში, ამ კონკრეტულ გავიგეთ სხვა შემთხვევაში, მაგრამ ამ შემთხვევაში ხო ეგრეა. არა. შენ ხო აფერისტობიდან დაიწყე, მე რეგახი ხელოსანი, მე ვითომ იუთუბერი. და რაღაცა ეხა ჩემი ყლები და არავინ არ იცის ხო თან. აი შენ მანამდე გავიწყდება მთავარი რა. მეგობრებო, ეხა არის კარი ჩაკეტილი, გარეთ არის ხალხი, რომლებიც პრეტენზიას უყენებენ, აი 10 ადამიანი დგას გარეთ, რომლებიც ითხოვენ საკუთარი მატორის დაბრუნებას. ამ მომენტში ხმა დაადით თან რა, გარეთ მატორს რო ითხოვს ხალხი. მაგრამ აი ხალხი ითხოვს გარეთ რომ გააღე, შეგარეწარო, ესეც იწყები, ეხა აქ სპეციალურად არის დაგუდული ხმა. რო ეს ვერ გაიგოს, მართლა 10 ადამიანი ერთმანეთს გადაუწყო, მათო იმას გაატანა, მე ის მოვიდა ამას გადა. მოკლედ, თქვენ იმყოფებით რაღაც ფარდები ჩამოკიდე, რომ ეხლა ხალხის ხმა არ შემოვიდეს. აფ ძმაკ კასტი, აფე ძმაკა საფერისტ კასტი. ხო, დაიწყე მიდი. არ გვაწყობს. ძალიან იწელება გადაცემა. ანუ ნახე, რომ დავაკვირდით, ისე ძმაკაც და ძმაკასაც დავუბრუნდით, ამიტომ შეგვარგე ჩვენი ყალემოფიქრებული სახელი თუ შეიძლება და ამ ძმაკას ერქმევა ყოველთვის ძმაკასტი. სანამ უკეთეს არ მოიფიქრებ. როგორც მიხვდით, მეგობრებო, მე ვარ დღეს სტუმარი ძმაკაცთან. დღეს ნუ რა ზენა ვილაპარაკოთ? გუშინკი ვილაპარაკეთ, მაგრამ წავედი და მე მოვედი ისე რა. ანუ მეორეთი წერტ პოდკასტი, იმიტომ რომ ვერ გაუძლო, წნევები მქონდა ბატონ იოსებს შემაკანა. ეხა თუ თქვენ უკვე ნელა ჩამოდის ადამიანი კიბებზე, იმიტომ რომ არ შეგვაწუხოს, ხვდებით? წაქმე იმენა სკავს დედას უთყრა ვაფშ ყველა ხმა შედის. მიდი ძმო, მე დაგიმთხო ფეხის ნაბიჯზე და ჩამოდი რა. სო, ჩამოვიდა კაცი. კაბურეთ კაუნდა დაგვედგა ამისთვის. მიდი ძმო, დღეს რასებს საუბრობთ ძმა კაცო? დღეს რასებს საუბრობთ, ეხა ნახე. ბატონო იოსები. ორი წამი კიდე ერთხელ, ანუ თუ დამაცდი, აუხსნა ფეხები მომძრალი, ბოზიში, იმიტომ რომ გუშინ ცურავ და ინახე. ჩემი ხლე უკან აღარ მიდის, ეხა ვაფშე გავიჭერ. მიდი, ხო. ნახე, ეგ ეხა მე გავაკეთე, რომ ეს მაინც შეგძლებოდა რა. მიდი, აი ხა დაგკინდა. კარგაძი ხარ? მიდი მოვიდე შენ რაღაც დაწყების ყლეობები თქვი, ისა ესა. მოკლედ, ეხა დაწყების ყლეობებს ვამბობ რა. ეს რა кай ადგილზეა, კომფორტულად რო კარგა უნდა გავაკეთო. მეორე მხრიდან სპეციალურად დაუყენეთ, ეგრე ცოტა გეწვალა. მიდი, არა, შენ ყლეს დაკნე, მე რასვიზა ყოს, მიდი შენ. მოკლედ, თქვენ უყურებთ ძმაკას, ამ პოსტკა. ფიჩო, სტუმარი მაცდენ ზმაო არ შემილია. პოდკასტზე ბოზიშვილი უყარ ენაებმე რა ძმაკა არ მარტო და ანუ რა ყლემინდა რა პოდკასტი. მაგას გეუბნები, დაარქვი რამე ჩუგუნების რაღაცა, არ ვიცი. ჩუგუნების რაღაცა. მოკლედ, ანუ ჩანაფიქრი ამ პოდკასტის არის ის, რომ კაროკაში ზეთი ცივზე იცვლება. აი და ჩვენ ნახე კაროკაში ზეთი ცივზე იცვლება. ძმაკასთან ერთად. წარმოიდგინე, ბევრად თესლი სახელია ვიდრე ძმაკას. კაცივი. კაროკაში ზეთი ცივზე იცვლება კასტი. ნახე, შენ ალბათ შენ თუ გონია რომ ეს უფრო ყლეს სახელები რაჭე და არ გვი ძალიან ცდები, მაგრამ
აჰა, არა, მაგ სხვა პრობლემა გვაქვს, რა მე როგორც ისი შე YouTube-ზე მოღვაწეობ რა და ისიც ისი რომ ალგორითმი ზოგადად რაღაცა ციფრის ასოების და დასახელებაში რაღაც რაოდენობაში უნდა ეტეოდე და გადაცემის სახელი, ანუ არ უნდა იყოს 18 სიტყვა და მე არ უნდა ეწეროს კიდე რაღაცა. აზრი არ აქვს, მაგას ხალხი მაინც მოძებნის, შენ ისეთ საინტერესო პოდკასტი გაქვს. ხო, ნახე, ანუ გამოსილებიდან გამომდინარე ვიცით. ეს ვიხუმრე, ანუ მარც იმას არ არის გეკონო. გამოსილებიდან გამომდინარე ვიცით, რომ ყველა პოდკასტი საინტერესო იყო ჩემი რა. მართალი ეს პირველია, მაგრამ მაინც არა, შენი ვიდეოები მართლა საინტერესოა, იმიტომ რომ წინ გუშინაც გითხრა, მოდი გუშინელ დღე დავიწყოთ. მიდი ახლა და გაიგე, სად გაჯოს და სად მართალი ლაპარაკებო. მართლა საინტერესო, იმიტომ რომ მე იგივეს გავიმეორებ, რომ მე რომ ცოდნოდა ჩემი მატორის ძრავის აწყობა რომ და მანქანის ძრავის აწყობა რომ დავიწყე, ვინმეს რომ აქ თემაზე ესაუბრა და იმ კონკრეტული მოდელის მატორის ანიბანი მცოდნოდა, ბევრად გამიარ, აი ვეძებდი ვიდეოებს, ვეძებდი რა თქმა უნდა რუსულად და ინგლისურად, რომ ამერიკაში არ არის, რთულია დიზელის მატორზე რამე მოიციო საერთოდ. არის გერმანიაში ნაყოფებზე, что это თან ცდილობენ რომ ინგლისურად ჩაწერონ, თან მე ინგლისური არ ვიცი, თან ეს რუსული აქცენტი, მაგრამ ნუ არის ვიდეოები სადაც შეგიძლია რომ რაღაცა მოიციო და მანდ არ მოიციო. მაგრამ შე რო ქონოდა რომ რაღაც აი ეხლა რას აი თელი პრიკოლი ცირაშია. ეხლა აი გზევით დავადებთ links რა ვიდეოსი რომელიც თავიდან ბოლომდე ხსნის N47-ს როგორ უნდა მოუარო, რა უნდა გააკეთო, რა უნდა იყიდო, რა უნდა გამოცვალო, როგორ უნდა გამოცვალო და რა დღეში უნდა გამოცვალო. არა, ეგეთი ვიდეო დებს თავიდან ბოლომდე. გავიგე, ეგ ვიდეო გიდებს, მაგრამ ჩემ შემთხვევაში შეცვლა აღარ შეულ და გაგლეჯი მატორს. მე მინდოდა უკვე 0-დან აწყო. ანუ ნახე, აი სანამ მე აი ყლეობა რა, ნახე რა. დაჯექი და დაიწყე როგორ მოუარო. მოულა რა შემყლეთმინა გახეთქილ მატორს. ეგრო ჩაწერე, მოკლედ დროს ჩამიწერე როგორ მოუარო, მარა თუ მაინც ვერ მოუარე, მე რე დაიწყე. ახსნილია მაგ ვიდეოში. იქ იყიდება, იქ იყიდება. არა, არა. კალენვალი ეს აღის, ეს უნდა, ეს ესე უნდა აეწყოს. მითხარი, მიმალა. აა, შეწამოვიდგინე, არა. ბოზები. რა გაქვს გადახე? კი, კი, მაგას უხსნი ზუსტად რომ დეს თავიდან ბოლომდეთქო ვიდეო. მაგას უხსნი. უბრალოდ მან ნახე რაში პრობლემა რაში აღმოჩნდა. პრობლემა, ეხა პრობლემას რაში ხედავთ, მართლა მაინტერესებს. მე YouTube search-ის გამოყენება არ იცი. მე არ ვიცი ქართულად YouTube-ს, აი რა დაარქვი, გაფიცებ რომ ვერ ვიპოვე მე. აი რა დაარქვი ვიდეოს რა ქვია? აუ ვიდეოს რა ქვია? რაღაც ყლეობა ქვია უეჭველი ეხა. ძმაკასტი, ენ ძმაკაც. აკა არ აკი ამ ამასაც უთხარით, აბა. რა ქვია, მითხარი რა? მართლა. აი ეთინა ბიჯი და ქართულად ესე ჩავ. ეთინა ბიჯი და სტუკოთე ქვია. აი N47 ძრავის აწყობა, ესე ჩავწერე. ტიპი რომელიც N47-ზე ლაპარაკობ YouTuber-ი. ხო. და მე რომელმაც რესერჩერმა, რომელმაც N47 ძრავის აწყობა ჩავწერე და შენ ვერ გიპოვე ქართული. მე ვარ ყლე, კი ბატონო. ბიჭო, იმას თეგებში არ გვიწერია? N47 სრული განახლება. ესე აწერე. N47 BMW ძრავის. ამის keyword-ებს ვერ დავემთხვიეთ რა. ანუ პროსტა keyword-ებში გიწერია. იქ მან სახელი არ არის მთავარი. იქ თეგებში რა გაქვთ? თეგებში თნახოთ. ყველაფერი წერია უეჭველი. ხო, ანუ არაუშოს, მოდი გავიაროთ ეგ საკითხი. ესე იგი ცუდად ახსენე. არა ჩაოლებრივად იყო ახსნილი თავიდან ბოლომდე, მაგრამ ნახე ეს ყველაფერი დაიწყო იმიდან რომ კაი არხი გაქო რაღაცებს გვეუნებოდა და უცოდ მიგვეჯო მასთან. იმიტომ რომ რაღაცა გაკეთებია და ვერ უყურე დედა მოტყნული. აა ხო და ხა უნდა მოუძებნო რა. მიდი მოძებნე. N47 ძრავის, აი მარტო ესო დავსერჩო, აქ უნდა ამოაგდოს. აბა მიდი, რას ამოგიგდებს? BMW N47-ზე საერთო პრობლემები საჭესთან. ადაკრემ ალგან, ადაკრემ ალგ ბმ დოქტორ. კარში ყველა არის შენს გარდა რა. აი ნახე YouTube-ის ბრალია ძმაო რა. საიმედოობა. როდესაც 20 წელი. აი და ეხა მოაგდო ერთი ნაბიჯი დასტუკვამდე N47-ის სრული განახლება. აი ზრავი სად არის? ანუ N47 თქვენ რო იცით რაც არის. ხო უნდა მიუწეროთ თეგათ რომ ძრავს თუ ანუ სიტყვა ძრავი ტიპი ეძებს ძრავს ჯერ. აჰა. ძრავი ხო N47 რა შეიძლება. აი მაგ ვიდეოს სახელი მითხარი რა უნდა იყოს? N47 ძრავის სრული განხივა აწყობა ბჭყალებში. აი ეგ არის ამ ვიდეოს სახელი, რითიც მე გავიდოდი ამ ვიდეომდე. აჰა. და რაღაცა
ერთი ნაბიჯი თითქოს მილიონერი გამომწერიანი არ ხედა ერთი ნაბიჯი დასტუკვამდე. ანუ მითრე, რაც შემკლე ვაფშე ვერ ჩამითრე დასტუკვამდე, თუ მყავს ვაფშე არ შემასვიზა ამ ვიდეოს, იმიტომ აი დავითარსე. ბიჭო, არა და თან ნახე თუ ყავს მაგისტვის არის ეგ ვიდეო. ან თან მეუბნე რომ მოვლას განვიხილავთო და აწყობასო და სახელი ერთი ნაბიჯი დასტუკვამდე. მაგისტვის აქ ეგ სახელი რო არ დასტუკო და უყურო რამენაირად და ის რა უნდა გააკეთო. მე მგონია რომ ეხა ტიპი დგას და ეხა უნდა დაესტუკო სადაც აძრავი ერთი ნაბიჯი დარჩა და სრული განახლება, აი განაახლა და დაისტუკა რა, ანუ ყლეძრავია რა, ვაფშე აღარ ჩავთვალე. ვით შენ მანქანა მოკიდა? ჰო. აი მას ეგ ვიდეო რო ენახა. ეგ მანქანა შენ არ გეყოლებოდა. აა ვინც მეს მანქანა მომყიდა? იმას ეგ ვიდეო სულ ყლეზე კიდია? ზეთიც ყლეზე კიდია. პოშინიცა. მოდი ერთი მაგმაქანის ისტორია მოყევი, ფარიმ რა. ბარემ აკავარც და აი 96 წელია. უკვე 3 წელი. მე გრიშა და ბიჭები და უბანში ბიჭებმა იყიდეს პეპელა მანქანა ჟიგული რა. საერთო ფულით იყიდეს და მთელი უბანი იჯდახომე ამ მანქანაზე. თუმცა რა, ჩემ მანქანასთან ეს არაფერს შუაში, ამიტომ ცოტაც წინ გადავალ. აა 2023 წელია. ჰმმ. ჯერ მაშინ 2023 წელი. ცოტა რეალობისკენ წავიდა. აა კვადროციკლი მყავდა გავცვალე სემსოთში. ჰმმ. აღონ ვიცოდი რომ სემსოთში შეგვით არაფერი არ ჭირდა რა, პატარა კლადიში იყო დატრიალებული, ჩლიფოუკა და всё. ესა და მანამდე შლიფოვკის წვეძებდი, პროფესიონალი შლიფოვკისტი, ეგრე. რამდენი ხანი ეძებე შლიფოვკისტი? შლიფოვკისტი სამი თვე ეძებე რა. ნუ აი რედკა თვეძებდი. მე მოდი ეხლა დავინტერესდი, მოდი ხოლმე გავხსნათ მეს, მაინც გასახსნელია ზრავი და. ჩემ ხელსაც უკარგეს ადამიანს, ეს არის გიორგი მესხი არის, გლდანის ხიდების. ხუშელა რეკლამა. კი, რა თქმა უნდა. საქმერო წაგართვა. რა თქმა უნდა, მე ეგზაქტად არ მაქვს. ზმაკაცი, ბევრად კარგი ხელსანია. იმიტომ ზმაკაცმა არ ამიწყო ზრავი, იმან ამიწყო. აა, იმიტომ რომ ამას რაღაც დაიზეთა. მეო, მე იუთუბერი ვარ. არა, მეთქი კონტენტი გადა. იცი რა кай კონტენტი გექნებოდა. აბა. მართლა გეუბნები, აი შენ გახდებოდი ალბათ ტოპ ავტო იუთუბერი. უბრალოდ გამაზე შანსი ვერ გამოიყენე. სულ რაღაც რის გამო 1500 ლარს არ გაძლევდი აწყობაში, ბიჭო. აი შე ეხლა ბიჭო მათ პრიკორი ცირაშია ჯერ ერთი არ გითხოვია რომ მოდი ზრავი ავაწყოთ. აა გითხოვია ეხლა მინის ხოლმე გაკეთებ და ის ზრავი ხელში მეჭირა მანქანა იყო და ვავი ვერ ვაწყობ მეთქი სამჯერ გითხარი თვალებში გიყურებ და თვალებში სინანული არ გეტყობა. აზრი აღარა დაკარგულა. მაგრამ სადღაც გადავიკვეთებით აუცილებლად, იმიტომ რომ მე ეს სფერო ძალიან მაინტერესებს და ამ სფეროში თქვენ ახარ ტიპები რომლებაც მე უნდა გამაპიაროთ. ბაზარი არა. თუმცა ჩემ ჰაიპს გამოიყენებთ ეს პოდკასტი. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. ძმა კასტეთში. ხელი ხელსმას ორივე ყვერს. ხო, გასაგებია. ოღონდ საკუთას. სადღაც ჩერდი? სადღაც ჩერდი და ეს არა ქვია, კიდე ერთხელ შემოვარე შენ მაგას და მე დაბეჯვა. არა. დავშალე ძრავი და ორი ნაწილი ამოვიღეთ კალენვალისა. ერთი მარცხიდან, მეორე მარცხ, ანუ აკეთა ყბების მოშების გარეშე ამოვიღეთ აკეთა კალენვალი. შეიძლება დორბლი იყოს, მაგრამ არა უშავს მე. ну ესე გახეთქილი იყო. აბა დაბლანახოთ, დაბლანახოთ ბლოკიც ორი ნაწილი იყო, რომ გავწვით გაიყო ეს. აი მოსე რო ჯოხს დაატყავს, ზუსტად ეგრე გაიყო ეს ბლოკიც. სო. მოდი მე ჩაგეჭრები რა. დიახ, ჩაეჭერი, ჩაეჭერი. ნახე, მე მახსოვს ეგ მომენტი როგორ რა. უცბად პირადი მესპამება. ვაფშე ყველგან სადაც კი სოციალური ქსელი მაქვს. რაც კი სოციალური ქსელი მაქვს, ყველგან შენი მოწერილია თავიდან ბოლომდე და წერ ესეთ რაღაცას რო ბლოკისად ვიშოვოთ. ანუ ესეთ კითხვა გამოგზა ბლოკისად ვიშო N57-ის. და მე დაგირეკე და მახარ ამოვალთქო ბარემ სადახარ მითხარ ხო და მოვალნახო. ეგ ამის სიკარგე უნდა უყე. წარმოიდგინეთ უცხო ადამიანი მაშინ არ მიცნობდა რომ მე საეჭკას ვიყავი და ამდენი გამოწერი ყავ და არც ის უფიქრია ამ ადამიანს რომ აი მე გამომადგება და მოდი ამან მივხედავ. მე დარწმუნებული ვარ ეგენი არ უფიქრია. უბრალოდ აი სახალგაცნობილი ადამიანი ამოვიდა რა კაცუჭის მაუ ვიღაცა მომწერა სუ ესედად ისეს აი რომ მიწეთ ზვაკაც მიწერეთ რომ კომენტარებში დაწერეთ რამდენთან მოსულარ ეგრე ვისაც 100,000 გამომწერი არ ყავთ ანუ ყველამ დაწერეთ ამ ციფრულად მე დაწმობ ვიც მიწეთო ზვაკაც ნორიოში ვარ მიჭის ჩამოვა და შეხედავს და რაღაც რამდენთან მოსულარ ეგრე აბსოლუტურად ყველამ დაწერეთ არა არა მაგას არც ფიქრი მაინც რა მაგას არც ფიქრებდი თქო რა მე მაგას ვიზახე მოვიდა რა არა მართლა მოვიდა და ბიჭო ძალიან მეუცნაურა ადამიანი რომ მოვიდა და ეგრე გულთან ახლოს მიიტანა. ვინც ეხა სურო აი მისტერ ბისტმა მომწეროს ამერიკაში ჩამოდიო. რავი, უკანა კალდის პრობლემა მაქვს. მაგრამ ყალეზე დაიგი. აი
მოეგრევე მოვიბავ მართლა ყლეზე მოვიბავ იმიტომ რომ ვეთქვი რამდენი ფული გაქვს წადი გააკეთე ამასაც შეიძლება იგივე ვეთქვა რავი ფული გაქვს ახალი მატორი იყიდე რა დედა მოტყვი თუმცა მაგას მე უნდა ეგ მე რომ ძალიან მართლა დიდი მადლობა მე საჯაროდ არ გადამიხდია შემომიხდია არა არა მადლობის გამო არა სხარამეს ყვებოდი ძალიან კარგი ადამიანი ხარ ძალიან კარგი ადამიანი ხარ უბრალოდ მოხედ და უანგარო დამეხარ სხარამეს ყვებოდი უანგარო და მე 100 და 200 ლარს ფულად არ ავთვლი რაც გავიღე მაგ ინფორმაციაში რომ შენ ეგ ეთქვა ჩემთვის ბენზინი მაინც ჩამისხი რომ ამოვიდა და დასტუკული მანქანიდან ამოიღო ბენზინი და გადაასხა თავისთან აი რა ანუ ხერხო შავდი ეს შლაგიდით გადა ეს ძმაკაც რას აკეთებს ხო ბენზინი თუ უკან დასაბრუნებელი არ აქვს და ამომასალა ბენზინი დასტუკული მანქანიდა ხო და იქ დავიწყეთ რაღაც ბაზარი გავიცანი მივხვდი ძალიან კაი ადამიანი ბოროტი ადამიანი არ არის რა მართლა არ არის ბოროტი რაღაც შეცდომები ყველას აქვს ეხა რა აი ბენზინის ამ გასაგები ყველას აქვს და მე უკვე ხშირი კომუნიკაცია დავიწყეთ რა то рагацები ინფორმაცია ამას გქონდა მე არ მქონდა და ტვინს უტყნავდი ხოლმე რა თავიდან ამასაც უწოდებოდა ეხა საერთოდ რაღაც ტვინს მიტყას რაღაცებს რაღაც ვიღაცებს ანუ და აუ ის ტვინი მომიტყნა ბიჭო რაღაც მე როგორ ეს ტვინის თყნა უნდა დავახლოთ მასა ტვინის თყვაში გადაიყარ და მე რაღაც პასუხობდა ხოლმე რა საბოლოო ჯამში მივედით იქამდე რომ მე უთხარ რომ 1000 დოლარად ბოქს ვერ გავაძლევ და ამან მითხარ რომ 2 წელს მიავიღებო რა ჩემთვისო თუ შენ 1000 დოლარად კარგ ბლოქს თავის ყოფს გაზო მეავიღებ ვერ გავაძლე 1000 დოლარად მაგრამ бачо медула исан შეიძლება დაშლილები რა მაგასთანაც ეგრე დავძმა კაცდი რომ ვიღაც ტიპს ურეკავ კი გუშინ ვიყავით ის მიტყრასო მითხები აი ეგ ეგრე იყავი ხოდა ვიღაც ტიპს ურეკავ აი დაშლი ანუ ეს 6 თვე ვეძები ბლოკი არ არსებობს საქართველოში რა ვიღაც რაღაც ალ გამარჯობაც ძალიან მოწიწები თავა რომ არ გაიქცეს კაცი ა ვა კი არა რა კი ბატონო ჰო ჰო მარა თუ ენორმოზა ჩვენაძის ბლოკი გაქვს მე თქი რა ღირს თქო ორი აუ თქი ცოტას ვერ დააკრეს მე თქი არა გათიშა აუ პროჭიდან აი მე სისხლი მდის ბიჭო მე თქი თავი აფეს ვეუბნე მე ნორმალურ პასუხს გამეცი რა მე ერთი მატარისტი იყო ჩემი მეგობარი საერთო იმასთან მივედით რაღაცა მოიცავ მე დაურეკავ რა. იმან დაურეკა ჩვენიანიაო. მოვიდეს. მივედი. ვა, უცებ მახარა გაეჩითათ რა. ვა, მახარა რაღაც ისა სა. ძალიან კარგ არ დავაკონკრეტებ. მაგრამ აი წარმოიდგინე. ადამიანებმა ბარადასთან რომ მივიტანე ეს ბლოკი და ჩახონვაზე რომ მივი აუ ეხა ეგ თემა უნდა წამოვჭრა ხონი. სუფრაზე იყო ხიპიში და მაგას ძალკე გამიხლო. ბარადასთან რომ მივიტანე მითხრა ბარადამ რომ ცოტა ჩახაზულიაო რა. ამას დაურეკე რომ რა ვქნა მეთქი ჩახაზულია თქო რა ეს და სხვა არა გაქვს თქო. აი გა მოიღეო ეხა გილზებიო, თავიდან ჩაგილზეო და ფულს მე გაძლეო. იცი ეგ ისტორიაც? ხო და. ბიჭო ძალიან გამიკვირდა მაგრა გაასწორათან რა და მთელი ნაწილების ამბავში გერმანიიდან მე ნაწილები ჩამოგქონდა ეგ ხალხი დამეხმარა რა ტრეილერებით ზიდავდით აქეთ ხო და ეს რატომ მოყევი არ ვიცი ხო და მე ბლოკ გაიჩიტა და მე გიორგასთან მეძინა რა აი ხიყავი რაღაცა არა მე სხვა რამეს ყვებოდი რა ხო ვერ გავიგე რატომ რო მე მახსოვს ჩემი ამოსვლა რომ ბლოკი მინდაო რომ იძახტი რა კარნვალიო კაიაო ბლოკი მინდაო რა და ბიჭო უკნიდან ჩანდა ბიჭო ჩაგლეჯილი ბლოკი რა მივედი და მეთქი ეს კარნვალი კაი ანუ კაია რომ იძახით რა ნახეთ როგორია და ზედა აწყობილი ბლოკი დევს რა კარნვალი შატოი ყველაფერი ზედაყენია ვაბშე ცუძი რატონა იფიქრო ადამიანმა და მეთქი აი მოხსენი და მოდი ჩავიხედო და კაკრასაი მაგ მაგ მოხსნის მე გაგძელდა ისტორია ნაწილ-ნაწილ რომ ამოალაგე და თურმე რომ კალენვალი არ ქონდა. მე კიდე რა მახსოვს, იცი? საინტერესო ისტორიები იყო ამის ბლოკის ახლა ძალიან მოკლედ მოყვა ბლოკის შეძენასთან დაკავშირებით, რა. რაც კი რამე თბილისში რატონა მოყვე. რაც კი რამე თბილისში ყლეობა ბლოკი იყო, ყველაფერი მოიტანა ვაბშე, მოატყრია, რა. ოღონდ რა საკეთებდა, იცი? მივიდოდა, წამოიღებდა, აღმოაჩინა რომ არ ვარ მე და მიქონდა უკან. აი მე და რამაზად, ჩემს მომრი წავედით ტიპმა უკან ცეპიანია თქო და. კიო, რამდენი შემოცემეთ? $300.
ჩერეკ მომენტი მასოს რომ მირეკა $300 ენორმოზე შვიდეთს ბლოკი გავაძრეო. რამდენი საქო წამოიღეო სულ რა. ავედით ჩემი ძედა მოტყანი ქაო გლეთქი სადახარ ბოზიშ ანუ ის მულფემში რომ ანიმაციის გმერო ტინ აი ძაღლებია. ბიჭო, ნახევარი ბლოკი ჩანს. აი აქ არისო, ეს მიწას მიწა აქ მიყრული ამ ბლოკს რა. ბიჭო, ყველაზე მკიდია მიწას გავაცილთ რა ალუმი. სად მის წყალი მიას ხა? ნახევარი მიწა ამოვიღე, აი ეს არისო რა. ბიჭო, ხედა რომ აი ძველი ისინი სემსოტები გადა E90-ები ყრია დაშლი სულ რა და. ვა, მე მაი სიხტიმას არვიტო შეება მიდის რა რაღაცა. შეიძლება რა, აი პორშინია, ჩადე ჩავიდა ფსო, ხო? ეუბნები, ხო უკანა ცეპია ძალიან ალალათ, ეუბნები, არ მინდა რომ უარი მითხრან, იმიტომ რომ ყველაზე მკიდია მანძილი, პროსტა ბლოკი ვიშობე 300, ან ეუბნები ამას რომ 500 მოგცემ წავიღებ. აუ ესაო, გახედა. თა მანქანებს შლიდა ის რა. ეს გახედა. ხო, რავიო, ემიდა ისა ენი ერთიაო. ეხა ხვდები რომ ძალიან ცუდი რაღაცა მითხრა იმან, მაშინ მეთქი ნ ხუიოს და ეთქვა. ეთქვა იმაშია სხვაობა რომ ამას დამატებითი ჰაერის გამომშვები აქვს. ან შეიძლება ორჯერ მეტი ნახურეტი აქვს ბლოკთანო წყალი მეტად გავიდეს. და ვიდეოს არის რეკავენ ეს და ის დამშრელი. ეგი მაინც დაურეკავენთ. პროჭი კაცია თქო რა. დაურეკავენთ რა და. დაურეკე ამას რომ ეს ვაჩვენე და იცინის. აი მანდ უკვე ამეთხანანები და რაზე იცინი. ამ ხელ ადამიანი რატო იცინი. და ბიჭო, შეხედეო ცეპი სადა ქო რა, მეთქი აყენია ცეპი, მაგრამ წინა და უკან არ ვიცი რა, და მოტყნული რა, ვერა ხვდები, მაშინ ახალ ბლიჟბი ბლოკი ვიშო. ამტისობნა, ეგარიო. ეცნო, რა ნაირად უკან არის ცეპი? ხო. რა ნაირად უკანო, ბიჭო, წინა ის ხო აქვს, წინა სატყენდება, ნახე ბლოკი როგორ დგება და უკან არის ცეპი. ამას აქვს წინა. ხო. ეცნო, ის ბაგარიკაცი მინდა. რა და ო, იმ 57 არისო რა. აუ მე ხო მიხ მე გავფიტრდი ეგრევე. მანამდე კიდე ვიღაცისგან წამოვიღე იმანაც ეგრე რა 800 ფუნქციო გამოვათრიე მთლიანი ბლოკი წამოვიღე ზეთები გაძიო და ეს ხარზე მეტო მივიტანე გიროგას დაუგდე მე ისე დააყენე. რა ჩემ ყოლეთ მინდა წინა ცეპიანიაო პოზიციონებო. მიიტანა აწყეთ. და ეს კარები ესე ავხადე უკან ამაგზე მეთქი აწყე ლოქსერი შოვი აწყე იმან შეიტენ ტრაქსი წავიღე ის უკან მიუტანეთ ხო თავის დროზე ერთ-ერთი ადამიანი $3000-ად მაძლევდა გოლდს რა აი ეგ მახსოვს ეგ ისტორია ყველაზე დიდი ყლეობა რაც გაგცხოვრებაში გაკეთებული ალბათ ეგახი აა მაგას დიდი სკა $3000-ად მაძლევდა გოლდს რა და ფული არ მქონდა და უთხარი 2000 მოგცემ მე გადამინაწილე თქო რა იმ კაც თითქმის დავითანხმე რომ $1000 მოგცემ თვეში მეთქი და თითქმის დაახვა და რაღაც სანდოობის ამბავი იყო და რაღაცა ყალეობა ვიხუმრე ბიჭო აი სანდოობასთან ვიხუმრე რომ აი მეთქი ფული ხوار არის თავი რაღაცა ყალეობა ვიხუმრე რა და ბიჭო ეს ძალიან დაიძაბა რა ზოგოს თქვენ არ გინახავთ ისე მე აღარ მინახავს მეორე დღეს ურეკავს სადახარო ბლოკს წავიღებს და ძრავს წავიღებო და ივა გავყიდე და მიხვდი აი ყლე ხუმრობა არ უნდა მეთქვა რა მაგრამ კაია რომ გაიდე იმიტომ რომ ბევრად სვეჟი არის ეხა რა თითქმის ყველა ცვლადი დეტალი არის შეცვლილი ხო ბრასა ორჯერ ზური დაშდა და ეგრეც ძდება რა პრინციპი გაიქცია ვერსად რა მაგას რა სამაგოდ ხოთაშოვის ლუკას ოილმა ლუბრიკანტებმა მიშველა, იმიტომ ლუკას ოილი თავაწყე. და პირველ აპკატკაზე 2 ლიტრი შერომაჩუქე ჩავასხი და რა, აი საათი მართლა F30-ები რო ყავთ, სადაც გინდა მოდით, ყველა ხო დგება ერთმანეთთან. ჩვენ ხმებზე უბრალოდ დავქოქოთ ორივე და შევადაროთ რომელი უფრო დიზელი არის F30 თუ ბენზინი F30 თუ E57 ძრავი. ხო არა. მოსალია რა შენ აი თან ის ძალიან მიყვარს აი კირკიტი რა ბოლომდე თუ კაია კაი უნდა იყოს რა და ეს რა ქვია ეგ მანქანა საათი რომელიც საჩუქრები მაქვს შიგნითო და აბა რა საჩუქრები საათი შიგნით მაქვს ბუში მითხარი რომ შეხვალ ბოქსში რაღაც საჩუქრები მაქვს შენთვისო საჩუქრები მაქვს რა მეაჩუქეთ ბოზიში რო დაგვენძრა მომატო რა მეაჩუქეთ რა
უთო შემოიტანე სურპრიზი სხვა კაცის სემსოტი რო გიყენია ბენზინი ეგ იყო სურპრიზი ბოზიშვილიყო და ჩემან კაცო ვერავწერო პარკინგა უსწორო გეც მომასგან სიმსოტი სტოპი მოუხსენი გადმოუტანე მიცეთ რა საჩუქარი სიმსოტი ნაწილი ისდება რა მე პარკინგი რუჩო ეს ბლოკს მე გაჩუქებ თავი დამანე დავით რუჩო ა ეხა ხონ იმ დღეს სურპრიზი ვარ და იარაღები ამოვიღე და ბოლოს ვისროდით რა მართლა რა ეხა რაზე ეგ თავარი არ არის ამ ისტორიას უყვებოდი ვიღაც ბიჭო უცებ გაიჩთა ჩემი სიმამრი და ჩემ ოჯახის სიძე რა. აჰა. ონ შორე ნათესავის სიძე. ეს უფრაზე ძმაკაცო ვთქაცო, ის კი არ არის. ისტორია რაღაცებში ბიჭო აი დიზელის იმის ძრავი კაკუნობს და რაღაცებში უცებ შემოაგდო სიტყვა რა და ბიჭო იმდენად დარწმუნებული ვარ შეიძლება სახელი ვერ გავარტყა რაღაც შეიძლება არ მახსოვდეს, მაგრამ დარწმუნებული ვარ, სამწყედება და რა ფუნქცია აქვს და რო აი ვაფშე რა ხდება მატოში, აი კალის ყველაფერიანად რა. რო უყვებოდი ამას, მაგას ჩახონვა დაჭირდება მეკითხა. ხონი არა, აბაშაო. აი ეგ იყო საწყისი წერტილი ამ სროლამდე სანამ საქმე მივიდა. აი ქართველებს რა ყალეობაზე შეგვიძლია დავიწყოთ. ბიჭო, არ მესიამონა რატო იცი რომ ესე იგი მე რა ხონი რა, ანუ რაღაცას არასწორები წახი და რატომ მეთქი და რა ხონიო კაცო, რა სწყოს ძახდა? ეგ არის მოქრონვაო, ბიჭო. აი მანდ გამოვყალევდი. ქრომი არის ქიმიური პროცესი. ეგრე ხსნიმე. მეტალის მოქრომა. უფრო მარტივად გამოსავალი. ეს მიხსნა რომ ლულის გილზასო ქრომავენ რომ მე ისაკ მე რასშუაშია ბიჭო, ნარეზი. ჩა ხონი პროსტა ვერ გავიხსენე საიდან მოდიოდა. აი ხა მაინტერესებს ხონი სიტყვა თუ იცი საიდან მოდის? ჰონინგ ინგლისურად ქვია, ჰონინგ პირდაპირ. მართლა არა პროსტა შემოკლებული რა ხონი? ეხა ვქნათ ესეთი მარტივი რაღაცა რა. ნახე რა. ხონე. ეხა გვიყურებს, ეხა ვაყურებენ ფამიძეს. ჭიმო დაგენძრა. და ნუ ხო ქართულად ჰსთ ხთი ჩავანაცვლე და ხონი. ჰონინგს რო ჩაწერ, what's honing პირდაპირ და ანუ Google-ში შეგიძლია მარტივად ნახო რა არის მოხონვა. და ანუ რას ნიშნავს რა? ქართულად რაღაც მოხონვა. Вообще ხონი ქვია, ხო? ხონი არ. რუსულადაც ხონი ქვია, ქართულადაც ჰონინგი ქვია. ანუ პირდაპირ რა Google-ში honing ჩაწერ. და ჩახონოა და რაღაცები დავამატე და აი ხე, what is honing? ოთესო პირდაპირ აგერ დააჭირე, გიჩვენებს, რავი, არ ვიცი, კამერა ეკარამიათ. იღებს ამას. ეგ არის მოქრომაო. მაგაზე ვაფშე ყველოდი ქიმიურ პროცესზე მეუბნებოდა, ლულაო იქრომებაო და ეგეც ეგ არისო რა. ბიჭო. ნარეზი. და ჰონი რასაკეთებს, იცი? ზეცინახავს. მარე? ზეცინახავს. ხო, ანუ მარტივად რო აქვს. ხო, კედელზე იტოვებს ზეც. კი ბატონო. ანუ სუპრიალა რო იყო რო ჩასვის, ეს სიპრიალე არის ძალიან მე ახს შეგან მარტივი ხომ არ შემგა. დავა. სიპრიალე ხო არის, აი ცო აი მარტივი მაგალითი. ოღონდ აი ჩათვალოთ დავარევერსოთ ეს რა, ესე რომ ვქნათ. ეხა აკრო ზეთი იყოს. ეს არის კალიცო, კალიცო მისამი. მოდი ეგ არის ცილინდრის გარეთა მხარე და გარედან ვაკეთებთ რა, შიგნიდან დაიკიდე გარედან. გარედან ვაკეთებთ ეს რა. აი ეს მოძრაობს, ხო? ისა კალიცო რა. აი ადის ჩადის, აქ არის ზეთი. ძალიანად აფხიკა ზეთი, აქ არაფერი დაიტოვა, სიმშრალია. რო ჩამოვიდა, უკვე მშრალზე ჩამოვიდა. აკი დაიტოვა, მაგრამ ამან უკვე ცოტა წაიო გადახურება. იგივე პროცესი წარმოიდგინეთ, ამ წუთში 1000 ბრუნი რამდენჯერ კეთდება? სამწუხაროდ ჩვენი ელექტროძრავი არ გვიმუშავებს, მაგრამ განახლება რამდენჯერ კეთდება. აი ხო, ეს რო ჩვენ დავხაზოთ, აი რატო იხაზება ეს 800 რიანები, რატო კეთდება ხონი რა, რატო კეთდება? ეს ხო დაიხაზა. ზეთი რო ჩამოვიდა, ეს კალიცო არის მორგებული ამ ზუსტად სისტორეზე. ჩახაზულს აღარ შედის, ჩახაზულს ზევიდან მოძრაობს ჩახაზულს. როგორც კი ჩაიხაზა ზეთი ჩამოვიდა, ჩახაზულში შევიდა. ამან კი გაწმინდა ზედა სუფთა მხარე, მაგრამ ჩახაზულში ზეთი დარჩა იმის გამო, რომ მე აქედან ჩამოვიდა. ესო დაბლითა მხარეს დასმასკო. საერთო ჯამში შეინახოს რა. ამიტომ ხენდება ხოლმე ხონ ვიღაცები ხო იძახიან ხოლმე, აი ხონ ხელითაც კეთდება, მაგრამ ჯობია რომ რაღაც ტიპთან ვიღაცები მინახავს, რომ იძახიან რომ ესე იმას შურპაურს გაუკეთებენ. სპეციალური ხონის მექანიზმია და ანუ ხელთაც შეიძლება. ხელთაც შეიძლება, მე მგონია რომ იმდენად იდეალურად იყო ამითი დანადგარით. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, მაგ სიზუსტეს ვერ დაიცავ. სიზუსტე მაინც თავი კარგია რა, რაღაც თავის დრო იქნება იმას. არ მგონია რომ ხელ ანუ რაღაცა ჩასვლა ამოსვლის თავის სიჩქარე დრო მიმართულება აბსოლუტურად. თუმცა რა ზრავს გააჩნია, თუ ყელე ზრავია და 500 დოლარი გიზდება, შეიძლება შურპაურს
ფაქტორს გაუკეთოთ ჩასახონი და ჩავიდე და არა საერთაშორისო ანუ ჩასახონით გაკეთებას აპრობირებული მეთოდი იმიტომ რომ არ არის აუცილებელი იდეალური სიზუსტე მაგრამ მე მინდოდა იდეალური სიზუსტე იმიტომ რომ N57-ში იმდენი ფული მქონდა ჩადებული რომ ბარემ მაგაში ვერ დავდო ეხლა აკვი ახსენი რატო ჭირდება მანქანას აფკატკა აა ახახონი იცი აფკატკას გესაძინება რატო ჭირდება აა ზრავის შემდეგ რემონტის შემდეგ ზრავის რემონტის შემდეგ მანქანას ჭირდება გარკვეული კილომეტრაჟი აა რისთვისაც უნდა აი ბოტას რო ყიდლობთ ახალ ბოტას რა და მოჯდება კუსლზე რო იცის ხო აი კუსლზე ხო გახსოვთ აი ეგ არის რა ბოტას იყიდე რა 1-2 დღე რო ივლი მე უკვე ფეხი ირგებს და იწებს. იდეალურად აწყობილ ძრავსაც ჭირდება ვიღაცები იძახდნენ ხოლმე, რომ კალენდარი ცოტა გაღონულიაო, აფკასკაზე დაждდებაო. ხოდა ეგ ვაფშე ძალკე სამყარო არის. აი კალენდარი როგორი სიზუსტით არის, ცი? ანუ აი ვიღაცები ხო ვერ აკვირდეთ, აი ეს არის ძრავი არის, ბლოკი, ძრავი ვაჩვენოთ რა, სულაჩი ძრავის ბლოკი და კალენდარი აჩვენოთ. აი ეს კალენდარი ჩაждდება და ეს ყბები რო გადაეჭირება, თან ის ეჭირება, რომ აი შიგნით სიცარიელი არ არის რა, შიგნით არის მხოლოდ ზეთი, ანუ რკინასა და რკინა კალიცოსა და კლადისსა და იმას შორის კალენდარს შორის არის ზეთი, აი ძალიან სმასკა ხო რაღაცა. ხელი ფირფიტა. მე აკეთებს იმას, რომ ამას არ ახურებს და არ ატრიას. ხელი ფირფიტა ძალიან, რომელიც მოძრაობს. მე აფკასკა გავიარე 1500 კილომეტრი ვიარე, მართლა 30-40 რა, აი ხვდებოდი ფეხს რომ მიადგავ. აი ხვდები რა, აი აქვს რა რაღაცა. როგორ დადის ძრავი, თან ხვდები რომ ალაგებდი იმ ნაცილს, ის არ უნდა გაფუჭდეს. აი გონებაში დღემდე რომ ჩავადგავ, მიტრიალებს რომ აი ხეს ჩავიდა ხო, პორშინი ჩამოვიდა, აი მე ზეთი თუ დაიტოვა ხო. მაგაზენ რომ აი თან ის რომ რამდენ სწრაფად ხდება, წარმოიდგინე 6 ცილინდრზე რომ 6-ზე ფიქრობ, ბოზიში ვიყო რომ პირველში ხო დაიტოვა, აი ჩამოვიდა. აი ძალიან სწრაფად გაგიჟებს მე რა მართლა. თან 1 ცილინდრი 1 და 6-ზე რო ნერვიულობ. 6-ზე ნერვიულობის არა. მოდი წესი რა ახსნათ კიდე ეგ საკითხი ბარემ ბოლომდე გავიაროთ, იმიტომ რომ ესე რა ქვია, კლადიშს ეგრე წოდებულს, ანუ კლადიშს კალინოს ფიზიკურად აფკატკა არ ჭირდება არაფერში რა, შეცვალე გამოდი დააფარე. ეგრევე აზრი არ აქვს, იმიტომ რომ ზუსტად მაგის გამო რო მექანიკური შეხება არ ხდება. მოტყნული აფკატკაზე დედა მოეწყა. აი ვიღაცა რო ეძახენ ძმა 1000 კილომეტრზე დედა მოეწყა. კი არ მოეწყა. მეტი ვეღარ გაქაჩა უბრალოდ, აი შეუძლებელი იყო რა, იქ ესე რაღაც წყლობა მანამდეც იყო 1000 კილომეტრზე ახალი ახალი ლოგისტიკებს. ეგ პირდაპირ ხელოსნის ბრალია, მაგრამ ხელოსანმა თუ გაიყრავა თავი რომ ნუ ვიღაც ამას შენ თუ გითხრა ხელოსანმა, ვიცი რა, მეორადი ზეთის ნაცვლი არ დააყენო, ნახე სტრუჩკა აქ დედა აქ მოტყუნი ვერაკაჩავს წნევას ვერ დაგიჭერა, შენ ეუბნე რომ ყლეს დაიკიდე ეგეთები გაუტანია. აი რა, მე მაგალითად გერმანიიდან გამოვწე, იმიტომ რომ გონია რომ გული, აი ძრავში ხო გონიათ რომ გული საერთოდ რაღაცა. მე მგონია რომ ზეთის ნასოსი არის პირველი გული, სადაც შეიძლება რომ $3000 გაგზურეს რა, 600 მართლა გეუბნები, აი $3000 რისკს რო აყენებ $500-ზე. აჰა. თან როგორი მშვიდობა. 3000 არა, მეტის, რეალურად მეტის. ხო, იმიტომ რომ გააჩნია რა რა იქნება და. მე მერჩივნა რომ აი როგორი მშვიდა, თქვენ ხო არის, აი ვიღაცებს რო ვეუბნები, ახლა ადგინდოდა ახალი ზეთის ნასოსი რო გიყენია, აი მე ვაპირებდი რაღაც მომენტში, ხო გახსოვს რომ მეორადი ნაკიდის მაქვს, ეხა მიგდი ერთ ზეთის ნასოსს, რომელსაც ცოტა სტრუჩკები ქონდა წავაღებული და ეხა ახალი მგონია რომ ორგანიზმში რაც არ უნდა მოხდეს, სისხლი თავისუფლად მოძრაობს და ისეთ რამე ვერ მოხდება რომ გავიდეს იმაზე რა, ფატალიტზე. მოდი აფკატკის თემას ბარათ დავასრულოთ. მით გააღძელი აფკატკი. რატო ყვირიზობასა გა? მიდი. აბატისება რატო მინდა ისე დავასრულო, ყველა მიცოდეს რატო კეთდება, რომ ცოტა ჩვენ ანუ დღევანდელი პოდკასტი კი სამასხარაო პოდკასტია, მაგრამ გამოვადგენთ ადამიანებს და აქამდე ძალიან ბევრი კარგი ინფორმაცია იყო, შესაძლოა საერთოდ არ ვეოდი, რომ დღევანდელ პოდკასტში ამდენ კარგი ინფორმაციას მიიღე. იმიტომ რომ მე ჩემნაირები ვიცი, რომ ბევრი არიან, ვისაც რაღაცები აინტერესებს, ხოდა აი კიდე უცებ სანამ მაგას ახსნი, კიდე ერთი რაღაცის თქმა მინდა, რომ ვიღაც მე თავიდან მეგონა რომ მატორს რო გავიგებდი დასტუკდა, აი თავზე ხელი და აი მე მაჟრიალებდა, რომ დასტუკდა ნიშნავს დედა მოეწყნა, აწყობილი მატორია, მაგრამ ჩემნაირად თუ ვინმე მატორი აწყო, მე მგონია რომ ახალ ჩამო აი ამერიკიდან ჩამოსულ მანქანას რა მატორიც აქვს, მე ბევრად მისჩენია, მე როგორ სავაწყე ეგეთი მატორი.
სასახა ჯობია. ეგეთ იმატორი კიდე ჯობია მეორად ნაკიძრავს. ხო, ეგ გასათვალისწინებელია. ეგ რო გაიტან რო ის არის. აი, მოდი უცბად აპკატკას მორჩეთ და მე გავიროთ რატომ მეყიდო, რა რომ დაიყიდო. ანუ აპკატკის ჩანაფიქრი ერთადერთი, ანუ რაღაც პერიოდი იმიტომ დავდივარ დაბალ ბრუნზერო ზუსტად მაკხონს, რაც გაუკეთეთ ზრავს, მაკხონის ზედაპირზე ფიზიკურად ხახუნობს კოლიცო და კოლიც, ანუ ერთადერთი დეტალია ზრავში ზოგადად, რომელიც ფიზიკურად ცვეთაშია ერთმანეთთან, ანუ დანარჩენი მეტი დეტალი ზრავში ფიზიკურად არსებობს, რომელიც ცვეთაში იქნება. და მაგ ხონის, ანუ გამოშვერილ წვეტიან პირებს აცლის კოლიცო, თვითონ კოლიცო ცვდება და პოროშინ ცილინდრის ფორმაზე მოდის და ასევე ცილინდრიც იცვიტება, კოლიცო ცვიტავს ამ ცილინდრს და ტოვებს მხოლოდ იმ ხონის ნაწილს, რომელიც ჭირდება. ზუსტად მაგიტო დადის ავტომობილი აპკატკას, რომ ეგ ყველაფერი გაიცვიტება, შვიდად გამოიტანოს ზეთის ნაცვლს, რომ დედა არ მოიწონა და არ შეიძლება, შვიდად გამოიტანოს ზეთი, გამოცოლა და მე შეგვიძლია შვიდად თვირთ, რომ ზეთში მაგ მეტალის ნაწილაკებმა არ იტრიალონ მაღალ ბრუნზეს, სადაც არ გაიჭედონ. რაც თავარია, მე შემომწვეს სტრუჩკა, სადაც ნათალი, აი ეგ ნათალი უნდა იყოს კოლიცო კლადეშის, აი ხო ნაფოტი რომ მოდის, უკვე პრობლემა. დაბლა. გზელი, გზელი წითელი რაღაცა მოდის მეტალი. ის რა ხჭირდათ, შეიყოფა და იმის გამოყება, ესე გააცყლება. მარა, მოსულა რა, ფილტრში, მე ფილტრი ორჯერ შევცვალე, იმიტომ რომ მაინც ეს არ დაეტრიალებინა რაღაცა. აი მზეზე რო გახედავ ფილტრს, კარგი აწყობილი ძრავი თუ არის, აი რკინას რო გაჭრი ბარგალკით, გინახავთ რომ ეს წვეც რო იკეთებს. აი იმას რო ბარგალკით უშლიფო უკვე. დაახლოებით იგივე პროცესია, რომ სუფთა, ოღონდ აი ნელა რო არ ჩახვიდე დაბლა. იგივე პროცესი მიდის, ოღონდ აი დაბალ ბუნზე, აი როგორ გითხრათ. ეხლა იმის ისინი ჩემი ხელით გავაკეთე რა, რა ქვია. ტალკაწელები კი არა, რა ქვია იმას. კლაპნები, ჩემით მომხეხე რა. ჩემით მომხეხე? ხელით მომხეხე ჩემით კლაპნები რა, აი სათითაოდ ვიჯექი და კარგა გულიანათ მაზით, აი როგორ ხეხავდი, იმიტომ რომ არ დავასახებ ერთ კომპანიას, იქ რო მომხეხილები მოიტანეს, აი ასხავდა რა, აი კერხერი შესწყალი და ჩეულები. ხო, ის სიძახტა რომ აპარატმა აჩვენა კაიაო რა და მანდ მივხვდი რომ რაღაცები არის, რაც შეიძლება ხელით მეურად იდეალურად გამოვიდეს რა, იმიტომ რომ იქ უნდა შე აპარატმა აჩვენა ზედა შევეცი, კერხით რომ შეასხავ ეხა წყალს და ამოდის დაყენებულზე უკვე. მაგის ყველაზე წლემოსახსნელი ეგ არის, მე მგონია ზრავში ყველაზე მაზალო საქმე ეგ არის, მაგის მოხეხვა და მაგის ჩასმა. ის დედამოტკუნი პატარა კინები, სალნიკები, სუხარიკების ჩასვა, რომელიც უნდა ჩასვა ეგ მართ, თუმცა ხა დავამოღავე. შენ ნახე, ახლა გაქვს უკვე ბოდიში რო ჩაგეჭერი კიდევ ერთხელ, მაგრამ შენ ესემბლი ლუბი გაქვს, რომელიცაც მაგის ჩასმა არის ძალიან ადვილი რა. აი ეს ასაწყობი პასტა რაც მოგიც სპეციალური, მაგით ხრიკია ერთ-ერთი ეგეთი, მაგით ჩასმა რა. ეგ რატო იცი, ეს არ ვცადე იმან. აი რასაკეთებს, რომ დააჭვეთებ და გაუკეთებ იკრობს ზედ რა, არსა დაღარ მიდი შანსი არა. მოაკრავ, გაუშვებ პირდაპირ და ზის ტარელკა თავის ადგილზე რა. არ გიცვივა რა, ანუ შანსი არის დაგივარდეს. ეგ უთხარი და არ დავაკაცო იმას. ო, ბაზარია. მე მაგას წებოთ ვიყენებ მე მანდრეალურად, ანუ წებოება. სქელია, მე დავასხავ ხო და იმიტომ რომ რაღაც იქ მე ვაკეთებ რაღაც დანადგარებს, მეთქი რაღაცა იქ იყო ეს ჩასაჭივი, მაგრამ აი გარი რა ტვინის თქვა. თუმცა ხელით მოხერხე. სტრუჩკა იყო იმ ზეზე რო გავხედე, პრიალებ და ეს ოქროსფერი ძალიან თხელი ხო ხდები, აი როგორ გითხრა, ვერცხლისფერი საღებავი რას ციზავდა, აი ძალიან ისე რა, შიგნით ძალიან თხლად, არაფერი სქელი. და ეხა უკვე მეორე გამოსვლაზე თითქმის აღარ იყო, ფილტრები შევცვალე რა. და ეხა მესამეზე ველოდები რა, ეხა რო აპკატკის გავლის მერე ჩავასხე ხა ჩოლებრივი ზეთი. ნუ შოსასეალ. ეხა დავდივარ ჩოლებრივად, არ გაზაობ, მაგრამ ჩოლებრივად დავდივარ, რომ მაინც მიეჩვიოს კალდიშები ისინი პოშინები. უკვე ცოტა მაგალ სისტრაფეს და მერე უკვე რო გამოსვლი, მე მგონია რომ ავი, აი რა უნდა მოუვიდეს რა. თუ გაზომილია ყველაფერი და ყველაფერს. ან რანაირად ასტუკებს ბიჭო, ვისგანაც ისტორიები მომისმენია, სულ ყველა მაგ ადამიანების ბრალია. აი ძრავი იდგა და სულ ინფორმაციულეთი მაგის დედა შევეცი. ყველასა ვისაც მე ო მაგ გაყიდე. აუ 1000 კილომეტრზე კიდე თავიდან. ბიჭო 1000 კილომეტრზე. რამდენიც გინდა იმდენია 1000 კილომეტრზე კიდე თავიდან დასწკული ინფორმაციულე და ყველა არის ან მეპატრონის ან ხელოსნის შეცდომა ყველა ჯერზე. აი დარწმუნებული, იმიტომ რომ გამურიცხულია იქ თუ ყველაფერი, ანუ უფრო ენდობი რა რკინას, იმიტომ რომ ეგრე არ არის, აი ვიღაცები ხო ისა რკინაა ძმაო, როდის რასწავს, როცა თავიდან აწყობ, რას ქვია როდის რასწავ. იქ შენ თვალითვალისწინებ ჩახაზული იყო ყლეზე იყიდებ,
აბკატკაზე აგაზავე ზეთის ჭამა დაიწყო, რაღაცა უფრო ჩახაზა, იქიდან წყალი გადმოიყვა. ანუ მაგებს ვაკეთებ, აი ძრავი რა შუაშია, მართლა ვერ ვიგებ. არაფერ შუაში არ არის, პროსტა ყლეზე კიდია თო ვიღაცებს ეზარებათ ეხლა, რა მო 30-40 თი არ ემიდი. მართლა ეგრეს დავდიოდი, აი, იმიტომ რომ იქ უნდა ეძინოთ იმათ, მე მგონი, აი მან და სხვა პრობლემას ხედავ. ძალით გაფუჭება კიდე ცალკე საკითხია, რომ აგაზავებენ და ძალით აფუჭებენ კიდე საკითხი. მე ერთმანეთთან, ერთმანეთთან მე ხელოსანს ეტენება, უცნაურად. ხო, მე მიდის დაგნარი. მაგრამ მან ყველაზე მთავარი პრობლემა ძირთად რაც არის ხოლმე, არასწორი ნაწილის დაყენება. ანუ იგივე მეორადი ზეთის ნასოსი, იგივე მეორადი ბოლტები, რომელიც ბოლტებზე მე მაგალითად შემიძლია თქვა, ყველა მე ძმაკაცმა თავიდანვე მითხრა, რომ პრაისლისტი რომ მომწერა, კიავედი იქამდე ზუსტად იგივე რაღაცა მიყიდა, მაგრამ რაღაცებს ვაკლებ, ეს ბოლტები რა თუნდა, ისე რა თუნდა ეს არის. მაგრამ ბოლოში რომ მივიდა, ყველაფერი ახალი იყო. ყბაზე რომ ბოლს უჭერდით, აი დინამომეტრით რომ უჭერდით კილოგრამს, ეთყობოდა. აშკარად ეთყობოდა, რომ ხელით რომ მიაწვევოდი, ეგ გადაჭერილი არისო რა. უფრო ანუ ზაზორი ქონდა, ოდნავ გაჭიმული იყო. და შემდეგ სხვა ბოლს რო დააყენებდი, ეს კი უჭერდა, მაგრამ მე აქეთ ბალანსს კარგავდა და საბოლოო ჯამში შეიძლება აი შეუმჩნევთ არის კალმული დატრიალდეს, იმენა ჯორბა დატრიალდეს, იდეალურია, მაგრამ როგორც კი დიზელითან ამხელა ტემპერატურაზე ბრუნზე გავა, მაინც არის იმის შანსი, რომ აი რეზონანსით დაიწყოს ამან კანკალი, აი კანკალი რა გადაკაჩვა რა, გადაკაჩვა ხო რა, აი ის რეზონანს მაინც აქ და როგორც კი დისბალანსში მოდის, რაღაცას დამართე. ეგ დისბალანსი. მაგის გარდა კიდე სხვა პრობლემაც არის. მე რასაც ხვდები, ეგ დისბალანსი. დისბალანსის გარდა კიდე მანდ გვაქვს ის, რომ წეღან როგორც ახსენე, კალინოსა და კლადის შორის ის რო არის, რა ქვია, ზაზორი რა, ზონე ღიობი თუ ღრიჭა თუ რაც ქვია რა. ხო, ღიობი რაც არის, მაგ ღიობის მაგ ღიობს ცვლის, ანუ ზომაში ცვლის მაგ ღიობს, არასორი ბოლტით და ანუ არასორი რა, მეორადი ბოლტით გადაჭერა, იმიტომ რომ მეორადი ბოლტს როცა იგივე სიმძლავრით უჭერ, რა სიმძლავრითაც პარამეტრებში უწერია, რომ ამით უნდა გადაუჭირო, მეორას როცა უწერ, უჭერ მაქსიმძლავრით, მაგ შემთხვევაში ზაზორი გეცრობა ფიზიკურად, იმიტომ რომ ის მეორადი ბოლტი გაწელილია უკვე და გირჩება 21 და 21 როგორც კი დახრჩება, ზეთის წრევას კარგავს იმ კლადიშიდან და კარგად იყავია. ეგეთი დასტოკული ენორმოზე 17 მაქვს, ნანახი როგორი ძრავები, იცი? ტიპებმა ძრავი ჩამოიტანეს და დაათვალიერეს კლადიშები როგორი იყო. იდეალური ძრავი იყო რა, დაათვალიერეს, ააწყეს უკან, ჩადეს მანქანაში, ტკაც. ცებს უცვლიდნენ, ჩამოიღეს, შეხედეს კლადიში კარგი იყო, მიაყენეს უკან, გამოვიდა მანქანა, 1000 კილომეტრი არ გავლია, ტკაც. ყველაფერი იყო იმის გამო, რომ როცა კლადიშის ბოლტს მოხსნით, აუცილებლად შეცვალეთ, კლადიშისა შატონის ბოლტი იგულისხმება და ბუგელებიც, აუცილებლად შეცვალეთ და აწყეთ ახლი. თუ არ გინდათ, შეძახი ყბას მე. ხო რა, ნუ მე ბუგელს ვეძახი რა. ხო, იმიტომ რომ გინდა და უძახი. და ვაფშე ნახე მეორად იმაზე, მე არ ვიცი რამდენად სწორს ვიძახი, ხა ეგ შეიძლება მითხრა. მეორად ბლოკზე დინამომეტრით კი უჭერ, მაგრამ ჯობია რომ აინც ხელით მოსინჯო რა. ხელთ ვერ მოსინჯო ფიზიკურად. ვერაფერს ვეღარ მოსინჯო იქ ხელთ შენ. გააჩნია რას უჭერ რა, როცა გალოკას უჭერ, ხელთ ვერაფერს ვერ მოსინჯო. ბუგელის ბოლტებს. ბუგელის ბოლტებს როცა უჭერ, პირველი გაქვს ნიუტონი, რამდენი ნიუტონით უნდა გადაუჭერ, თუ სწორედ მასოს არის 50 ნიუტონი, ან 25 ნიუტონი, 20 ნიუტონი და 90 გრადუსი რა. იქ როცა უკვე გრადუსით უჭერ, ხელთ ვერაფერს ვეღარ ნახავ. ანუ ხელთ შეიძლება კიდე წააღებინო რა. კაკრას ხელით რო რაღაცებს ნახულობენ და ხელით რო უჭერენ რაღაცებს, იმიტომ ეხა უყურე. რამდენად არის შესაძლებელი, რომ რაღაცა მაინც ის კონდეს და 90 გრადუსმა არ უშველოს? არ ეყოს 90 გრადუსი? მაშინ რაღაც არასწორად გაკაცობილი. ანუ რა უნდა კონდეს, მოდი აი ნახე. ბუგელი მათ ხო ვერწამს, აი გვდებს მაგიდაზე თავის ბოლტიანად. ნახე, უმეტესი ხელოსნები, აი დიდი წლოვანების ხელოსნები რა, მართლა აი რაღაცა 16 წელია ვინც საქმეშია და მართლა იცის ახლა. ურჩევნიათ ხელით გადაჭერა. დინამომეტრების გარეშე? ხო. ანუ ორჩევნია ტექ შეცდომა და პირდაპირ ახსნი რატო არის შეცდომა, იმიტომ რომ იმად გარდა რომ ეგენი არიან 16 წელი საქმეში, ასევე 50 წელია ქარხანა აწყობს იმ მანქანებს. ხო. და რავი, წარმოებელმაც იცის რამდენით უნდა გადაუჭირო და არ მგონია რომ 16 წელი დინამომეტრის გადავაჭერინე. რა თქმა უნდა, დინამომეტრი და მერე გრადუსრიკი. ხო. ნახე, აი ეგ ამიხსერი რა შეიძლება შეიცვალოს.
ბლოკში. ზრესბა იყოს გაფუჭებული ბლოკში? Ну აი რაღაც. ოდნავ მეტი წაიღოს აქეთ. აა ვერ წაიღოს ვერსად ვერაფერს. ფიზიკურად ანუ მკვდარი წერტილებია იგივე რესბაც და მკვდარი წერტილია ეზედაპირის ზონაზე ძის. ვიბრაციის დროს მაგას ვთახი, კბილანებს ოდნავ მოძრაობა არ შეუძლიათ? რის კბილანებს? ბლოკის კბილანებს. რესბას. ამას გულის ხო რესბას? აა ამისი არა. მეო რესბას არა, არაფერი. ანუ დრეკადობა რა თქმა უნდა რაღაც დონის აქვს, მაგრამ ეგ დრეკადობა გათვლილია ზუსტად ამის გრადუსებზე, რამდენი თუ ჭერ. ანუ მაგ დრეკადობაზეა ამის გრადუსი გათვლილი ქარხანაში, ვიხდი? და წლების მერე დრეკადობა არ იცვლება, ანუ ის ბლოკი როგორც იყო ქარხნიდან რომ გამოვიდა, ის ალუმინის შემადგენლობა არის ისევ ისეთი როგორც იყო. Ну ხო. არა, მუშაობის მერე ვიძახი, ახალს არა, აი მეორაც. ბუგე, ვაფშე ბუგელებს აი ესენი აქ აუც ესენსკი სხვადასხვა. ანუ ეს დაგვი. კი, ანუ ქარხანა რო აწყობს, ეს დაგვი ძრავი ხო გამოდის, აი თქვენ ხო გონიათ, რომ ჩამოასხა, გავიდა, ჩამოასხა, გავიდა. არა. ყველა იმას ბლოკს, აი ეს დედა მოტყნული შიპები სადაც ჩდება. რატო, კიც ინდივიდუალური? და რო ალბათ ერთმანეთზე არ წავიდეს და ა ბიზნესუ ფიქრობდი მე. არა, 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 არა. აბა, ნახე, იმისთვის რომ კარნევალი იდეალურად იჯდეს, უნდა იყოს იდეალურად სწორად. ეს რო დგება ყველა, ანუ ბლოკი იწყობა ფიზიკურად, ესენი დგება ბლოკზე და მეორე იხრიტება. ცენტრი აქვს დაჭერილი ამით, ანუ ამ ეს თავის პოზიციაში როცა ჩერდება მიმართველში და დადგა ბლოკზე, მეორე იხრიტება, რომ იდეალურად სწორი ცენტრი კონდეს. ნიხტი რა შეა საქმე, შენ რომ ეს გადაანაცლო, ოდნავ სოტკებშიც რომ მოქცეს სხვაობა პირობიდან, ანუ სხვა ადგილზე ჩასმული იგივე ბუგელი მოუწევს სხვაგან მაინც, იმიტომ რომ ვერ ვერ ჩასვა, გამორიცხული. იდეალურად ზუსტი არ გამოგივა, გამორიცხულია. ამაში ჩასვა, მიმართველებში ჩაჯდება. ოღონდ კარნვალი არ დადგება ის როგორც უნდა დადგეს, ანუ კარნვალს დაჭიმოს რა. Ну სხვა იმაზე. მაგიტოა რომ ყველა ბლოკს, ყველა წერტილს, ანუ დაჟე ის პირველი მოსახლეობა. აა კარნვალი მერე გადის? კარნვალი არა. ნახრეტი გადის, მერე იშლება და მერე უკვე კალინვალი დგება რა. აა, ხო. ეს იხრიტება უკვე აწყობი მდგომარეობაში. იხრიტება რა, ანუ სისქე აქვს და იმ სისქეში ახლიდან გადიან რა. ანუ ის სისქე იჭრება, ანუ კალინვალის ზომა იჭრება ზუსტად დაყენებულ აწყობილ ბლოკზე და გადის სწორი. და უწევს სხვადასხვა ადგილზე, პროსტას სხვა. ხო, ანუ ეს როგორც კი შენ ამას გადაანაცვლებ, ანუ ნახე, ამის მიმართველების მუღამი რა არის რა. მიმართველებში ზის და მიმართველი მაქსიმალურად სწორად ცოს და მკვდრად არის დაჭერილი. როცა მკვდრად არის დაჭერილი, თავის პოზიცია უჭიროს. იმ ადგილზე შენ სხვა ბუგელი რო ჩასვა, სოტკები სხვაგან მოუწევს. მიხვდი. ამით, ანუ მიმართველები ცენტრს იღებ და მეორე ცენტრში იხრიტება რა. და იცი რომ შენ ეს რამდენჯერაც არ უნდა მოხსნა იმ ადგილიდან დააყენო, ყოველთვის ცენტრში იდგება კარნვალი. ანუ ყოველთვის 7-ვე ბუგელი და მარკეტინგს ვაბრალებდი ხოლმე, რომ მეთქი ერთმანეთს შეეწა. ფიზიკურად არ საჭირო. რაღაც მომენტში მე ვცდილობდი რომ სხვა ბუგელები დამეყენებინა რა. და აა იგივე ძრავის. არის ერთი 200 ბუგელი ეყარა და ეს მოვიდოდი და არა. ფჩხილით ვიგებდი რა, აშკარად. ხო, თითიედებოდა გარდამავალ წერტილში რა. ხო, და ვაფშე. ბლოკის და ამის დაკავშირების წერტილი. აი მაგ სოტკებზე მაქვს საუბარი. ეხა ნახე, ეგეთი მე პრიკოლის დამემართა ამასინებზე, ამასინებზე. ეს ბლოკი იდეალური იყო. ერთ-ერთი ბუგელს ქონდა ხო მასში პრობლემა, ხო, რაღაცა იყო. არის შოვებოდა თუ? არა, არა, დაზიანებული იყო ერთი. ხო, ნუ ერთი ბუგელი თუ დაზიანდა, ის ბლოკი გადააგდე. და აი ეგრევე ძებდი, მეთქი ხა რაღაცა და ვერა. ვერა. და დაჟე როგორი რაღაცა იცი, იგივე სტრუქტურა მუშაობს გალოკაზე, ანუ თავაგზე, რასპედრობის სადაც აყენია, რასპედრობის დამჭერი ბუგელები ზუსტად იგივე მექანიზმით არის გაკეთებული. დაყენებულია, მერია გახრეტილი რა. მე მომიტანეს ერთ-ერთი ძრავის გალოკა და არ მოყვა ბუგელები რა და ურეკავ რომ ანუ მე ვნახე თან გვიან ვნახე რა. და ურეკავ დამშლელს რომ მეთქი ანუ გალოკა რომ გამოატანე მაგის ბუგელები სად არის რა. მე ვარ ვატანო ძმაო გალოკებს ეგრე ვყიდიო. რა სიძახი მეთქი ანუ რანაირად. მე დაისტოკავ. ეგრე ვყიდიო, ალეზე ვყიდიო, გასო. ხო რა, აი ბიჭო ცოდნა არ არის ხალხში რა, რა აი ჯერ შე რანაირად ყიდი ეგრე, მე რანაირად ყიდულობს და მე ვინც აწყობს რანაირად აწყობს. პროსტა ამიხსენი რა, ანუ როგორ. მატორისტმა როგორ უნდა აწყოს სხვადასხვა რაღაცა ბუგელებით, რასპედრო. ანუ როგორ ტრიალებს. დატრიალება ხო უნდა, ანუ რო აწყობ რა რასპედრო. შევა რო ატრიალებს, ძახია რომ რო დაიქოქება გაიტანს. და აი 1000 კილომეტრზე უწევს, აი რომ ვეღარ გავუწევ. კი, მოჭერილი რო რა დაი გაიტანს მო. ეს კვადის საფართოებს და ეს კვადის რო აქეთ უფრო მეტი ამოჭმული არის ვიზი აქეთ რა. მოდი მარტივი რაღაც ახსნათ კიდე რა. რამე ძრავს რო აწყობთ, რამე თუ არ ტრიალებს, არ გაიტანს დამიჯერეთ. თუ გაიტანა სხვაგან გაიტანს სხვა რამის ვაფშე. ყველა პირველი ალბათ ძრავშიაც არის, სანამ ძრავის აწყობას დაიწყებს, აი ძრავი ხო ის ბლოკი, კიდე ერთხელ ჩვენ ბლოკი, კალენდარი ძოდებს და ეს პატარა ვიდეო ნახე რა გიხვეწება ეგ ჩასვი. ჩემი ვიდეოს შევსო, წინა ვიდეოში. აა, შენ ხო, დავაი. აი, პროსტა რომ დაუჭერს, ვიდეო აქვს მაგაზე, ნალაპარაკება. აი,
შეიძლება პოდკასტს ახლა სხვა ხალხი უყურებდეს. უბრალოდ აი მასო დაუჭერს უთხარს რომ ყბები ბუგელები გადაუჭირე. კალენდმას რო ხელს მოკიდებთ. რაც უნდა ძველი ბოლტებით გადაუჭირეთ რომ არ დაწელოთ, ან ბოლო აწყობაზე გადაუჭირეთ ახლა. თუ ახალს იყიდით, თუ ახალს არ იყიდით, ჩათვალოთ რომ რისკი თქვენზეც არის იმისთვის რომ დაისტოს. აი კალენდარს რო დააწერებ ამ ხელა მასა და ეს ჯერსად ერთი ბლოკი აწიეთ, მე კალენდარი ამ ხელს იმძიმეა. როგორ შეიძლება ეგეთი ცენტრი უპოვოს ადამიანს, მაგრამ ამ წლების მანძილზე უპოვეს ცენტრი რა. აი ხელით რო ეს აი უბრალოდ აი არ ვიცი მართლა აი ნახვდებოდეთ რომ აი როგორ მოძრაობს, იმენა ხელში გრძნობ როგორ იდეალურად არის როცა ეს ატრიალებს. მარა თუცა აი თუ გააკეთა აი ის გეტყვით რომ ეს წუთი ხელით გადაგიწევს და აქ და სადღაც ძღნერი არის რა. აი ჩათვალე რომ ტყუილა ფული ჩაყარეთ ტყუილად ვაფშე აზრი არ აქვს. სადღაც იხარშება მაგა. სადღაც აი ეგ არის 1000 კილომეტრზე ელოდეთ რომ ეს ცოტა ესე იყავი რომ არა მოგარწყას ყბაში. ბიჭო ეხა დარწმუნებული ვარ რომ ამ პოდკასტის ყურება თავიდან ვინც დაიწყო არავინ არ ელოდა შენგან მაგ ლექციებს აი ვაფშე. აი არის იმიტომ რომ არავინ მოგატყუებთ რა სადმე რომ მიხვალ ძალიან ბევრი აფერისტი ამ სფეროში და ძალიან ბევრი გულწრფელი ადამიანიც. აი, ეხა შენ გითხარი რა გაგიკეთებია მანქანაზე შენი ხელით, ანუ ყველაზე რთული. ერთის ამაყობ რო გააკეთე. რა გაგიფუჭებია ეგ ცალკე თქვი თუ გინდა. ეგა მოკლებოა. ხო, სხვადასხვა ერთი ყველაზე ესეთი საქმეა. საქმე, აი ყალე საქმე არის მართლა, ჩემი. ეგა ეს ისინი რა ქსურატო მოვიწყდება ჩემ. კლაპნის მოხეხო. კლაპნის მოხეხვა, ჩასმა. ის ჩასმა. ახალი თავის სუხარკებით და თავის იმითი. ანუ გალოკა შენი დააწყე რა. არეცავთ. ფორმატორს აწყობდნენ რა. და მანახე მეთქის. ა ბიჭო, დროში ვიწელოთ ყველა დეტალი. თა თემბრიკოლი რა შეეცით? ეგ გალოკა მუშაობს. არა, რა თარგად მუშაობს. ნახე, რო ჩავსვი არ დამეზ არა. მე აქედან წნევა გავუშვი. და შეამოწვი არ გაზდიოდეს. ბოლზე ბოლის აპარატი ქონათ, ისინი რაღაცებს აკეთებდნენ მე. ეს დაუბერე გაუში არ გაზდიოდა. ბოლი თუ არ გადის, ესე იგი ყველაფერი არის იდეალური. ხო, გაზიანო გაუდის. მან მარტივი მეთოდიც არსებობს რა. აბა, ეს რა ქვია? შეგვიძლია ხო რა გადმოატრიალო და დაასხადა რა. ნახე, მაინც არის თან ბოლის აპარატი მაინტერესა. ხო, მაგრამ დიზაინის გალოკაზე ეგ მაგრამ ეხავს, იმიტომ რომ სწორია გალოკა და ვანა არა, გვერდ ჩაასხავ ერთად იმ ბეზის. ეს წეწეთი უნდა ასხარო, ჩაუვა თუ არა მიხვდე რა. მაგრამ ამითიც აი რო იმას და ხვდე აი ბიჭო, სიგარეტით რო შეაბოლო, ეგ თუ გაზდის, ესე გადააგდ მართლა, ანუ მე ნანახი ხო არა მოტანილი აპარატმა გააკეთა და აზრი არ აქვს, ხე აი ხვდები რა ხელი კაია. იდეალურად რა ზედა პერიოდი ვაბოდავ. კოლიცოები იმაზე პორშინზე მაქვს კოლიცოები ჩასმული. ჩასმული. და მანამდე უყურებდი, ამ სამძრავს უყურე, სხვა მიმართულებზე გასად თან მარტივი რაც არის ცო თვითონ ფულსას რო გახსნი ქალწერია რა პირველი მეორე მესავე ცი აფშერა ციდა არაფერი და თან კოლიცოსაც ზედ რაღაცები აწერია ზედ რაღაცები აწერია ხო აწერია კუთხეში ისინი მოისადე კოლიცოს რა აწერია ნუ ნუმერაცია ეწერა ნუმერაცია და კიდე რაღაც უნდა ეწეროს ასო წარწერა აგზერდ რომელიც რაღაცა კონკრეტულ მნიშვნელობას არის მიმართველი მიმართველი კი ბატონო ზედა ქვედას მიმართულება ზედა ქვედას მიმართველებიც უნდა გაითვალისწინოთ აუცილებლად ხო ეგ გამახსენდა ზედა ქვედას მიმართულება და კოალიციების ერთმანეთთან მიმართულებას გასაცილებელია აა მოიცა კიდე რისი მიმართველი არის ცი იმისი პორშინის მიმართველის პორშინსაც ზუსტად უნდა ჩაჯდეს ნამდვილად პორშინის მიმართულება წერე მაგრამ პორშინები ისე ხაზავენ ხოლმე ერთ კომპანიაში არ უწყეს ციფრებს საერთოდ ხოლმე ღარაფერს ციკებს ად რა არის კი კი ციფრებზე ცნობენ ეს პაშას გაკეთებულია ია გამონდინია პაშა გელაშვილი ძალიან кай ხალხი არის ძალიან მაგრამ მიუწოდება ეგეთი რაღაცა გასწევრობდა რა არც არ ვიცოდი ეგეთი თალეგი არა საბჭოთა კავშირის დროიდან მოდის რა ეგრე განაახლეს და მე მგონი რომ კიდე განვითარება უფრო გასო აი ეხა კალენდარში ვერ ატარებენ N57-ში ვერ შეყავთ ხო ვერა ანუ გაფუჭებულ ბლოკს ვერ შველიან რა არის ძალიან დიდი მე მგონია რომ ამოვსებული ბლოკი იმუშავა კი მუშაობს, ანუ ევროპაში ძალიან ბევრია. კარგად ამოვსებული ოღონდ ეს თუ კარგად გავიდა ცენტროკა, ჩეული არაფერ იქ დაწვირთა, თავი დაწვირთა, სადაც მინდის იქ არაფერი არ მომ, ეს თავი რო ეს ეხლა თლიანად ამომტრეული არ უნდა იყოს, რაღაცა ქვევი ძო ჩარტავს. დაჟე კანმალიც მუშაობს. გადაღებული და ანუ გადამული სარგულის ხო რა. შეიძლება გაფუჭებული კანმალი რო შემოადგო და გადაშლიფო, ის მუშაობს. იმიტომ რომ
ყველა ბუგელი სიმძიმე სანაწილებს თავის თავზე იღებს იმის ტრიალს რა. ერთად დატვირთ არის ამაზე, რომელიც აკაც წნევით იჭერს ამას რა, ისო ტრიალებს. აი პონტი არ არის რაღაცები ცოტა ისე ეჩვენებათ, მაგრამ მე ინდუსებს უყურებს მოვიდე. პაკისტანელები ვიდეოებს ჩაუჭე კიდზე, ხო? ის ტიპები იმაში რო ზიან ხოლმე, ტალახში რო ზიან. ბლოკს რო აწყობს. ბიჭო, ბოლოს ისე აშლიფ უკებენ. აი გონია რომ პროსტა გაჭირება მასწავლა ეგ ყველაფერი. ხო, სხვა გზა არ ვიცი ხე 500 კილომეტრზე უკან მოგვთ თან, მაგრამ არ ამგონ პროსტა ისინი დიდ იმაზე მუშაობენ, ხო? 90-იანებში ვარ გაზრდილი, გაჭირვება ისეთი რაღაცები გვასწავლა. რო მანქანები არ აკვავდა. ხო, მანქანები არ აკვავდა პროსტა რა, ანუ ეგ არის. აქ ძალიან გვიჭირს რა. აი ხო ვითომ მაგრავართ, მაგრამ მექანიკურ სფეროში შეკეთების მხრივ აი ძრავი რო აიღო ძალიან გვიჭირს. არა და სხვადასხვაის არის საკმაოდ ისეთი რამდენიმე კაი სპეციალისტი. სპეციალისტებმა გავიგე. ამ დრომდე 2024 წელი არის ქვეყანაში რო არ შეგიძლია მეორადი ბლოკი გადასვარკო და გაატარო კალენვალი. ხო, არის პრობლემა. რეობა. სხვადასხვაის აკეთებენ მაგასაც, მე რამდენადაც ბოლოს გავიგე, ეხლა ხან შევიდე ეგ ინფორმაცია, სადღაც ბათუმისკენ აკეთებენ N57-ს. ჩარხავენ ისრავი და გადადუღდება ჩეულებრივად ჩემი ძველი. ო, გასაცხრებადია? აბა ნახრეტი აქვე წეღარ ვიზახტი. ამოიცება რა ნახრეტი. ვერიდან აქ ნახრეტი? მე რა მოასა შენი ბლოკი როგორი იყო? ბიჭო, კარაკივით არის ჩამოთლილი ეს ტესტი მხარე. ხო, ანუ რა ეს არის რა ქვია, ამასინებზე გავიგერო თურმე დაუწყია ვიღაცას, დაუწყია რა დიდი ხანი, ანუ წლებია, ო papa არისო ვიღაცაო, აკეთებსო, მე თვალით არ მინახია და როგორი საკეთებს. როგორ შეყავს ბიჭო, ეგ დანადგარი ფიზიკური. სტანოკი აქ რა სავარაუდოდ რა. ეგ საბჭოთა კავშირში ქონდათ კაცო, ანუ საბჭოთა. ეს ხუცი რომ ეს სტანოკი რო ჩამოდის ტრიალებზე შედის რა, ესე ვერატარებ. ცოტ ეს ჩადის და შედის. მე რაც მაქვს ანახი გერმანული რაც არის რა. აი ეს არის გზელი ღერძი გადის რა. გზელი ღერძი გადის. ხო და ამაში ვერ გადის ეგ ღერძი. ამაში ვერ გადის ბუგელების გამო, იმის რა ქვია, მიმართველების გამო. მიმართველების გამო რაღაც ვერ გადის, ეგ არის პრობლემა. აუ არ მახსოვს, არ დავკვირდი. და იქ როგორი ეს სათითაოდ აკეთებს? ეს ეს ზევით ეს ჯოხი არის. ეს ტრიალებს. შედის ახა ბუგელი შედის და გამოდის. ოღონ თლიანი ცენტროკა გიჭირავს ეს. არა ბიჭო, არა ეს. გეუბნებ. ეს კომპიუტერია, აღიქო ცენტრს როგორი ჭერს? იმით ეს ხვაყენებ. თვითონ დანადგარი ეს პატარა ნაციტი თავაკი თიგებს ბლოკის ადარი აღიქოს. მე ეს ჩამოდის. სიენსია რა. სიენსია ხო რა, ხუთმიანი რაც აიღო. გაატარა, გაატარა, გაატარა და ვсё, 50 არის ბლოკი რა. ხუთმიანი ეს არ ამგონია საბჭოთა კავშირში 50. არა, არა, საბჭოთა კავშირში. ამის პრობლემა რა ქვია, ვერ შედიხარ რა. მე პაშა მითხეს ხო გამონდა, ჩემი ინსტრუმენტი ვერ შევყოფ შიგნითო. აი მითხრა და მაშინ მივხვდი რომ მართლა აზრი არ აქვს, იმიტომ ვერ ვიფიქრე მეთქი რა უნდა რა აიღე ესა. დაატრია და აი და გამოყავი რა, თურმე ეგრე არ არის. ეგრე მარტივად არ არის ხო? კიდე იმ კარდიშებზე, კარდიშებზე მინდა ვთქვა რა. მე დავაყენე ვიღაცები იძახდნენ კინგი არის ძალიან კაიო რა. მე შენ გინი ძახდა. ხო და აი ხელოსნები. და მე რაც ზისად შენ შენ მეუბნები კოლბენ შმიტებზე. მესამე ვერსია არის იმენა BMW-ს ოფიციალური. ეს კომბაშვიტია. ეგეც კომბაშვიტი, ოღონდ გადაფუთული, გადაფუთული, ნუ აი ბევრს გონია თუ BMW-ზე სასხავს, რეალურად არაფერი, უბრალოდ ფოტოს ყიდულობთ რა, მართლა. აი ეგ ხო რატო აი ფუსიშვილ ხახს რატო ატყუებთ? მე გავიგე რომ BMW-ზე ჩავასხი, მაგრამ რეალურად მე რო გამოვიკვლე BMW-ზე კი ჩავასხი. უბრალოდ აიღეს HTC-ის მიაგერი. კომპანია არსებობს. მაგრამ ერთი იყო, მე მეორე იყო და ისე ერთია ეხლა. გიოზეთები, ესე ქვია, თქვა კომპანიას გიოზეთები და BMW-ს არ აქვს ფიზიკურად რესურსი და თავის ზეთი ხარშოს. არც აქვს სურვილი და არც ინტერესი. აი ლეზეც კიდია, მაგრამ სერვისში გადაფუთული ზეთი ჭირდება, რა რაღაცა BMW-ს ოფიციალური ზეთი. ან შესაძლებელია ვიღაც კომპანია უმნეო, იცი რა, მე შენი დასახელების ზეთსა ჩამოგისხავ ბრატან და მე გავყიდი რა. მაგრამ შენ პროცენტს მოგცემ. შენ პროცენტს მოგცემ აქედან. ყლეზიანო კიდე დარმოვიფულია. აი ეს ქარხანა გიო ზეთი, გიო ხარშ ზეთი, ხარშავს ზეთს. აი ეს ჩინეთში პატარა ოქრო ხალხი ასხავს ბოთლებს პლასტმასისას, რომელსაც ბრენდირება აქვს. არა მგონია მაგას გერმანიაში აკეთებდნენ, იქ იაფიჭდება. ჩადის ცარიელი ბოთლები, წავიდა გადმოასხა გიო ოილმა, ჩაასხა და პროპკა. აი მან დაენძრა. გერმანული ზეთი აღარ არის და პროპკები რა. გიცოდი? აჰა. რას გულისხმობ? გერმანულ ზეთებში აგზავნეს ხო გაღარა აქ ხო? რატო? იმიტომ რომ ბუნებას უთხილებიან. სერიოზულად? ქალს ქაღალდი მაგიტო აკრია?
რო ყლეზე კიდია. ხაღალდი აკურია ამას. ა, ჰო, ხაღალდი, იმიტომ რომ ბუნებას უფრთხილდება. ხო, იმენა ფოლგა აღარ არის, ეს ხელი უნდა მოკიდო და აგლიჯო ხაღალდი არა. იმას შვება. ეს დეგრადირება დაგუპება და ის აღალპება. აჰა. დები? და ახ ვიღაცები რო ხსნია და ზოგს ვაფშე არ უყენია. ოპა, ჩასხმულიზეთი გააჭბენდი. ა, რეალურად ვინც ფოლგას აკრავს? ეგ არის პაკისტანი რა, მართლა გეუბნები. ზეთის ბიდონები აქვს, ეგრე არის იმაშიც, სარეცხ საშუალებებში. ეხა ჩვენსაც ყიძლობთ, მანქა ისაც საშუალებებში, ყველა არის გადასხმული ვაფშე. რეალურ ბრენდი არ აქვს. რას გულისხმობს სარეცხ საშუალებებში? მანქანის აი პეროლი რაღაცები, ხო არის, ხო, ქიმია, ხო არის. ხო. რეალურად ეგ ყველაფერი არის ჩამოსხმული სადღაც აი კა ჯიგართან და შემოდისო რა. მე ის ვიცი რომ და ის პაკისტანში ატაკეთები, იცი რომ ეგ ისა აქვს რა, მაგას დაუტოვები თავს. იქ რეალურად არ გადმოდის რაღაცებში ხა. არის გარღვევა პლასმაში ხა. აქ შეიძლება გალფმა 20 წელი იმუშაოს, იმაზე თავს ხო იდეალური ხარეს თავს გონდეს და არ გადმოვიდეს და რაღაცე. მაგაზე იმუშაოს და მაგაზე დახარჯოს ყაფული. აქ მარტივი გამოსავალია და დაუტოვ. ძალიან დიდი რაოდენობის ყალბიზეთია ზოგადად რუსეთში, პაკისტანში, ჩვენთანაც ძალიან ბევრი შეხვდა. მე ნანახი მაქვს აი გალფის ზეთ იმას რომ ინახავენ და ახახსოს ხარდა აი ბიჭო ეგ ყლევ ხო და მაგის გამო უფუჭდება სახელი მე კომპანიას რა. თორე გამორიცხულია რომ ყლეზეთი მოყიდოს კომპანიამ რომელსაც მილიონობით ფული აქვს ჩადებული იმაში რომ იზეთი დაამზადოს. და მარკეტინგზე დგას რა. გამურიცხულა კიდე ვიღაც ახსენის მაგ ყველაფერს. ხო ის არის რომ რაღაცა ეგრე არის რა გამურიცხულა, ანუ შენ მოტყუებაში არ იხდის ის ფულს რა, ის მართლა დგას ხარისხზე და მე მარკეტინგ საყრის ქვეყანა ფულს რომ ის ხარისხი შენამდე მოიტანოს რომ გაგაგებინოს რა. თვითონ ეციან ხოლმე ტიპებმა რა. რამე კონკრეტულ ბრენდს ხა არ დავასახელებ, მაგრამ მაგ ბრენდს რომ ბრენდზე რომ იყვნენ, რომ მაგ ბრენდის დედა შევეცი არ ვარკა. ხო, მილიონი დოლარია, ბევრ მილიონ დოლარიანი ინდუსტრია ზის, რაღაცას იკლევს, აწარმოებს, ტესტავს. აი ეგ რო არ ჩასვა ხონი, ყლეზე რო დაიკიდა ბოლტი და ზეთი ჩაას ხა. აჰა. რაღაც კომპანიასა დაასტუკა. აჰა. ზეთის ბრალია. ხელოს არ მოუთხრა, რომ ყლეზე მკიდია, შემბრალია და ვერააკაჩავა ზეთის მომ, იმიტომ რომ მეორადი სტრუშკენ დედამოტკილები აღარ ქონდა იმას, ვერააკაჩავა და ზეთი მაგის დედა შევეც. კი. ანუ ადამიანი ეგრევე მიდის რა ვიღაცა არა ძმაო მაგის ჩავას ხი დაისუკა ამას ჩავას ხი სუ სხვა ადამიანშავე რა ჰო ვაშე ცხოვრების პრინციპია მარტივი რა სუ სხვის ბრალია სუ სხვის ბრალია მაგრამ რეალურად საკუთარი თავის ბრალია ხობე რა ხო ოღონდ მაგის აღიარება ძალიან გვიჭირს ადამიანს მე იმას მივხვდი რომ ბრენდი რომელიც ფულს ხარჯავს ეს წუთი ბრენდი რომელიც ფულს ხარჯავს გამორიცხულია რომ ყლეობა შემოგდენოს. არ ხო ანუ იდიოტიზმია ხო ლოგიკაში არ ჯდება. არანაირ ლოგიკაში პირიქით იმას უნდა რომ შენ იყო მუდმივად კმაყოფილი. იმიტომ რომ ეს პროდუქტი კიდე იყიდო. ხო ძალიან მარტივია. იმიტომ რომ ტიპმა ფული დახარჯა რომ შენ გააგებინოს რომ კარგი აქვს. ამ დროს ცუდი მო ანუ ის როცა ხო რომ რეკლამებია თუ ისე ყლეობა. ანუ ტიპი ადგა და მაინც აქ რესურსი მაინც ხარჯავს ყველაფერს ფულს და მაინც ყლეობას ასხავს იმის გამო რომ მე მილიონობით ფული იხადოს იმაში რომ ეს ყლეობა მოკიდოს და წარმოიდგინე როცა შეუძლებ ბერნდიაფად კარგი ჩამოასხას რა ვიცი ზეთია მაგის დედა მილიონობით ფული ხო გადაიხადა ყლეობა ხო მოკიდა და მეორედ ხო აღარ იყიდი ყლეობას ანუ მაგარი დალბაიობია ვიცი ეგ არის ჩვენი აზროვნება ზუსტად ქვეყნისა ეგრე ვაზროვნებთ რომ ლიჟბი ერთხელ გავყიდოთ კი კი ნებისმიერ ამაზე გიოთ და საკუთარი დამზომოთ მე დანარჩენებს რა და ეგ ძალიან მანქანებს სრულ ლიჟბი აი კუკლა აწყე და შეტენო რომ აი გაიყიდა რატო როცა შეგიძლია რომ პირიქით რაღაც არ უჩი და მე სულ მიდის იმაზე გინება რომ ის არ ვარგა, ეს არ ვარგა, იმის დედას, ამის დედას და ამ დროს თავარია ეგ არ მოგატყო რომ ბრენდის ანუ სხვა ჩანს გადასხმული თუ მოგცეს ეს სხვა ბაზარია, მაგრამ რეალურად ოფიციალურ წარმოებებთან გადასხმული ხო იქნება. ბრენდს თუ ყიდულობ, გამორიცხულია რა და შენ თუ იმ კილომეტრას სატარებ მანქანას, აი ყლებაზარია შეჭამა დაისტუკა, ესე იგი დედაგზავს მოტყული, მაგრამ ის რომ დაისტუკა და ზეთის ბრალი არის, ავი რა. და აი შეჭმის და ანუ ზეთის აორთქლების კოეფიციენტებში არის სხვაობა და შეიძლება ერთ ზეთს ოდნავ მეციკლებდეს, მეორე ზეთს უნდა ნაკლებს. ის დოზა არა რომ ეს იყოს საგანგაშო. ხო, არა, ეს კოლოსალური სხვაობა არ არის. 2 ლიტრი თუ აკლია, გაზდის მაგ დედა მოტყნულს რა. დააკვირდით სადღაცა ტურბინიდან ასხავს. არა, რაღაცა სო ეგ არის ბოლსკენ გავდივართ. გვეთიშება? თუ გინდა მოვწიოთ და ცოტა ხანი გავაგრძელოთ და დავთავოთ. ის დავაი მიდი ხო. ეგ გაგნოდეს მანამდე ცეცხლი ამანტო. ცეცხლი აიტო თამაში დაიწყოთო. სო სად ვიყავით?
აქ ვიჯექით და ესა რა ქვია კეთრიო სადაც ვიყავთ არ მოსო სად ვიყავთ სად ვიყავთ რა ვიც ხელი კამერა რაღაცები გიჭხარი და ხო და მოკლედ ყველაზე რთულია გაიკეთებია თქო შენ მანქანაზე შენი ხელით რა მოხე ხო მე გენ ჩასმა გადაჭირა ვერ გავრისკე რატო ეს რო ყოფილიყო რამე ძრავი რომელზეც მე ვსწავლობ გადავუჭერდი. ხო, ხო, რა გადავუჭერდი. არა, ეხა მინდოდა რომ ცოდნეს და იდეალურად ყოფილიყო ყველაფერი რა და ცოდნა კი მქონდა რა როგორ ანაერეთ ნა მექრა, მაგრამ მზაზორები ჩაზომეთ? კონსოლი, პორშინის დიამეტრები. კი, კი, აბა, აბა. ა ნახე ეგ მე არ ვიცოდი რა, მაგრამ თვითონ გიორგამ რო ჩავაყენეთ ყველაფერი. ბიჭო, რაღაცა ნიტო იყო კი არა, რაღაცა შეეპარა ეჭვი რა და მე მე მოიტანა კაკრასის რა, რა ქვია ეს? მის ხოტკების საზომი რაცა. მიკრომეტრი. მიკრომეტრი, ხო და იმითი დაიწყო მერე ზომოა რა, რა მხდენით იყო ხო და გავიდა ბოლოში ესე უყურებდი მე ხი რაღაცა უნდა თქვას, რომ არაფერი გაცო იდეალურად მომეშვა რა. ძალიან კაი. ნახე, ეხა მეტყობა კი მე მგონია რომ ცუდად აწყობილ ძრავს ეტყობა ხოლმე, რომ ცუდად არის აწყობილი რა. პირველივე დღეებში ეტყობა თან. ეგრევე ხდები რა. რანაირად შეიძლება ისი აი შეიძლება წყალი შეერთო ზეთში და ზეთი წყალში და ხაცა მაგითი კიდე ბენზინი წყალში კიდე ხო? გადაიდო მაგრამ აი ში ბლოკში რაც ხდება მან თუ რამე არასწორია აუცილებლად შეეტყობა აი რა შეიძლება ჭირდეს რომ არ შეეტყოს და აუ დედა მოეტყო აი კალდიში დაატრიალოს და იარო დაატრიალებული კალდიში. არა, ვერიული შანსი არა, ცოტაგანელი და დაისტუკებ გაჭენდოს ყოველ ვარიანტში რა. კალდის ზეცაპარებს გამონაბოქსზე შეეტყობა. საერთოდ შატუნი ნახე, ხო იცი, ეგ არის როგორ გაფუჭებული, იცი? გახურებულია, გახურებულია, გახურებულია და დადუღებულია ზეთ კალენვალზე. და დადუღების მომენტში მე მოწყდა, რომ დადუღდა, ანუ დაკოკილძრავზეა მიდუღებული, მოწყდა და დაანგრია გარშემო ყველაფერი, რაც გრამი ბლოკში იპოვა რა. იგივე მოხდა შენთანაც. ხო, აი, ეს ხო ესე მოძრაობს. და რო დადუღდება მე ესე ანუ კი მოიქნია ეს მოძრაობს ესე რა აი ძრავში რაღაც ხო აი ეს რო დადუღდა ეხლა მას ვერ ამოასრიალებ აი დედას უთხრავს რა გადაივლებს სტორია მოტრიალებს მაინც ჩვენზე ახომე დამოკიდებული რო ვაწყობ ძრავს რამდენსაც დავჟმოტავთ იმდენი პროცენტით საშია რო ძრავი რა თქმა უნდა და რა თქმა უნდა მაგრამ სირთული არ გიგონთ აი ძრავი რო დაის აუ რაღაცა ა 2023 წელს მანქანა თუ ყავთ, არ ვიცი, პორშე ან რაღაცა, თქვენ ალბათ ყლეზე კიდიათ ძრავი. და იმ ადამიანებს ვიმართ, ვინც მოკვდავები ვართ, დასტუკული მანქანის აწყობას თან მითხოვდეს თუ ბევრია ეს მანქანა, საერთოდ არანაირი იაფა თუ გინდათ და $1500 არის მანქანა ძრავი დასტუკული უწერია და აქეთ დღის ის მანქანა $6000 აუცილებლად $1500-იან იყიდეთ, იმიტომ რომ ფიზიკურად შეუძლებელია $4000 იყიდეს იმის ძრავი. კიდე მოდი ერთი საკითხიც გავიარეთ, მეორადი ძრავის ყიდვასთან დაკავშირებით. რა აზრის ხარ? და როგორ მომწონს? მეორე ძრავი არ მომწონს, როცა იყიდება მეორე ძრავი, გაიტან ძმა აქვე ნახე და გაიტანე და ყლეზე მკიდია. იმის პოზიციას გასგებია, ძრავები ჩამოაქვს, აქვს შევნა შეამოწმო რა. არის კიდე სერვისები, სადაც თავის ძრავს მატორისტები თვითონ აყენებენ და მან დატოჩაი გიხდება, რომ ეს ძრავი კარგად ცუცა ჩაიყენებს, იმიტომ რომ შლის, ნახოთ თუ არ ვარგა შეიძლება გადააწყოს, გადმოაწყოს. მე მგონია, რომ პირველი რაც უნდა გააკეთოთ, ეს არის ენდოსკოპია რა. ჩაიხედოთ ცილინდრში და თოლიერო. თუ არ გაშლევინებენ, ტიპს იძახებ ადამიანს, რომელსაც ენდოსკოპიის აპარატი აქვს. ხორხის მაგივრად მასორში სუეჩიდან შედის და ამოწვევ მინიმუმ პორშინებს გილს. კაცი შეიძლება სამარეობა არა. ხო, აი ჩახაზული თუა თუ ჟანგები აქვს, ჟანგები შეიძლება ქონდეს, მაგრამ ეთყობა რა, თუ ის წყალს ზეთს გააპარებს. რაღაცა ეთყობა რა მოკლედ ისეთ ძავს სადაც მან თუ არ არის მეორე შემთხვევაში უკვე ხო მინიმუმ მაგას მაინც გამორიცხავთ რა იმიტომ ხო მიხდები რა ხო თუ დატრიალებულია კლადიში ხა მაგას ვერ ნახავ რა ხო არა კლადიში ვერ კლადიშზე ზეთის ფილტრი შეიძლება შეამოწმო რამდენიმე სტრუჩკ ხო ვაფშე სტრუჩკ თუ ეხა ვიღაც არ გიჩალიჩებს და გამოცული რა და სხვა ზეთის ფილტრი არა დაყენებული და რავი ხო რა და ყველაზე მთავარი ფაქტორი როცა მეორა ძრავს ყიდულობ ანუ აი როცა დილემის წინაშე ხარ რა მანქანაში გაგიბუშდა ძრავი და რა ქნა რა ანუ ააწყო თუ მეორადი იყიდო რა თქმა უნდა აწყობაც ლოგიკური გადაწყვეტილებაა და თუ სწორედ ააწყობ ყველაფერზე კარგ სპეციალისტთან და სწორ ნაწილებს იყიდი და არ დაშმოტავ ფულს მაგ შემთხვევაში აწყობა ლოგიკურია და გასაგებია და კარგია და ასევე მეორა ძრავს თუ ყიდულობ
ჩემი გადმოსახედიდან უნდა დაასერვისო, იმიტომ რომ ჩვენთან დაშლილებში ყველგან 60000 კილომეტრ გარბენიანი ძრავი იყიდება რა. ანუ სადაც არ უნდა მიხვიდე, რამდენ ძრავიც არ უნდა კონდეს 60000 კონდეს მოგარბენია. ცეპი, ნუ თუ ღვედია რემენი, ღვედი, კლადიში გააჩნია მანქანას რა, ანუ გააჩნია ძრავს. არის ძრავები, რომლებსაც მიდრეკილება აქვს, ანუ პატარა ზაზორი აქვს რეალურად და მაგის გამო მიდრეკილება აქვს კლადიშის მალე მოცვეთისკენ. არის ძრავები, რომლებიც შედარებით მეზაზორზია გათვლილი და რომელსაც შედარებით ნაკლებად ეკმება პრობლემა. აი მაგალითად M13-ზე, არა M13-ი არის Mercedes-ის 8-ცილინდრიანი და M12-ი 6-ცილინდრიანი ძრავი, რომელსაც არც მინახავს რომ იმი კლადიში სულდეს რა, ანუ ისტორიას არ ახსოვს, იმიტომ რომ მანამდე დანარჩენი ყველაფერი შეიძლება დაინგრეს და ის კალმანმა ის თავის ადგილზე დგას და ტრიალებს რა. მაგრამ ახასიათებს პორშინის ჩახაზვა და ამ შემდეგ შემდეგ იგივე M278-ზე Mercedes არ აქვს მიდრეკილება, ანუ 278 არის ახალი 4.7 რასაც ეძახიან ბიტურბოს, ორტურბინიანი, ანუ twin turbo 4.7-ია, რომელსაც 6-ცილინდრიანი? რუიანი რა. ვიაბრაზი. ხო, 6-იანი კარგია, ანუ 6-იანი არის. ვიაბრაზი, რა ქვია, პარალელური, პარალელური. ვისებრი. ვისე ტიპის. ხო, ვეტიპის. ვეტიპის რავია. ვეტიპის რა, ვინც არის ეს ალბათ ვე, ისიც როგორ არის და ეგრე არის აწყობილი 4 აქეთ არის განლაგებული, 4 აქეთ მხარე. ძალიან მარტივად. აი ვე რა. აი ეხა არის ეს W ტიპის ძრავები. W ტიპის კი ბატონო. 4-4-4-4. კიდე როგორია? რა ტიპის ძრავებია კიდე? G. ქვევიდან ზევით, გვერდზე და ზევიდან. ეგ ავტომობილში არ გამოიყენება. თვითფრენავებში. თვითფრენავის ძრავი. არა, ეხა შეიძლება ვიყლევე, მაგრამ ისე პროფესიონალს თქვი, ვერავინ გაიგებს. ეგეთი ძრავი ავტომობილში არ გვინახია. თვითფრენავი. ბოქსერი რა არის, ამათო ვიცი. ბოქსერი არ ვიცი. ბოქსერი ძრავი არის, იცი რა არის? შეიძლება რომ მითხრა, მე მივხვდი რა ხარ. ბოქსერი არის სწორად განლაგებული. აა, აქეთიკიდან? აქეთიკიდან პორშე. რა რა მაგიგ რას თორქი აქვს მეტი მაგას თუ რის გამო არის ეგრე განლაგებული? პროსტა. ჩემი მოგზაურობული არა. რა სტროს იყლევს და ალბათ ჩანაფიქრი იყო რომ სიმძიმის ცენტრი ყოფილიყო დაბლა და მაგითო გააკეთეს. იმიტომ რომ ნახე აშენებული არ არის რა, რაში ძდევს. დაბლა ფლეთია რა, ანუ დაბლა დევს. და საკმაოდ დაბლა გამოძვის იგივე სუბარუში ძალიან აქტიურად გამოიყენებენ, პორშეში იყენებენ, ანუ ძალიან დაბლა უწევს სიმძიმის ცენტრი და საკმაოდ კომპაქტური ძრავი გამოდის პლუს ყველაფერს რა, ანუ ზევი ძალიან დიდი სივრცე ხშევა და ალბათ იგი იყო ჩანაფიქრი, ანუ რა შეხალეთ გინდა ეს სივრცე. აა რა ფეხბურთი თამაშებ რა ვიცი რა. მაშინ ეგეთივე მეორე და დეზერტი. ხო, ანუ არ ჩავძიები ვარ ღრმად, რა რა იყო ბოქსერის ჩანაფიქრი. იყო ისტორიაში, მაგ ავტო ისტორიაში რაღაც ყალე ძრავები იყო და მე შეეშვი. კი, მათ შორის როტორიც, ხო? როტორი იცი როგორია? როტორიანი ის არის? კვე მგვალზე, კერა, მგვალზე როა გამაგებული. როტორი არის, ეს არის რა ქვია, ესე დიდი სივრცეა. მარტივად რო ახსნა სივრცეა და შეინტრიალეს სამკუთხედი რა, ანუ ეგ როტორი. აა, როტორი, სო, სო, ხო, ხო. ვინკელი როტორი, რომელიც ანუ წვის კამერაც ეგ არის. აალების კამერაც ეგ არის, დაცვის კამერაც ეგ არის. ჩაი, რომ მაგიდია. ბიჭო, Mazda თითქოს უბრუნდება ეხა მაგ საკითხსო და ანუ და ვერ გავიგე ანუ. Mazda იწებსო როტორიან ძრავების RX-ებზე. RX 8-ში, ანუ RX 8-დან 8-ში ედგათ ბოლოს როტორი და პლუსი რა, არაფერი. პლუსი აკუმულატორზე აქვს. მეტი პლუსი არ ვიცი რა აქვს. ვერ გეტყვი. მინუსი VR6-ი? VR6-ი არ ვიცი. VR6-ი ძირითადად Volkswagen-ის ძრავია და დასის ავტო. დას ავტო. და ეს არის რა ქვია, ეს სწორი ცილინდრი, ანუ სწორად არის განლაგებული, ოღონდ გვერდი ესე აქვს ცილინდრები განლაგებული, რომ თვითონ კომპაქტური ყოფილიყო. ეს თან ჩატ, აა ეს ხო ერთმანეთის პარალელურად აქვს და ესე და ჩალაგებული. ვერ ვა გააერთიანეს ერთში? არა, ინლაინ 6-ი დაამოკლეს უფრო რა, ანუ აი წარმოიდგინე ეს 6 ცილინდრიანი ძრავი ხო არის და ესე ხელი რომ მოუჭირო რა. აა დაამოკლეს. გაცვიდება აქეთიკით. ბიჭო, წარმატება ზალას როგორ ინახავს? კერა და უფრო სუსტი არ გამოდის? კედლები ხო თხელი აქვს უფრო. აა, კედლები გააჩნია ბლოკს რა, ანუ ზოგი სქელი ბლოკია და ის ხაც იქნებს ხაც არაო. იმასე ვასება მაგრა ვერექსი და მაგიტო რა. ბიჭო, კომპაქტური წონა ხო იგივე აქვს, უფრო ნაკლები აქვს წონა. წონა იგივე იქნება, ანუ არაფერი შეუძლია წონის გამოც არ შეუძლია. წონა ვერ გაიქცევი. თუ ჩუგუნია ეგ ხო ბლო მასალაზე. მასალა. მე გვიძახი. ძიმე რასთან შედარებით, ორ ჯეზეზე ძიმია? არა რა, ეგეც ხوار დაამოკლეს 6 ცილინდრთან შედარებით, მაგის გამო ხوار განალაგეს და დაამოკლეს წონაში. მოკლე ყოფილიყო და წონა მოაკლდებოდა. იმდენი არაფერი არ მოაკლდებოდა მანქანა. სპორტულ მანქანაზე კიდე მე ისო რაღაც კილო 10 კილო რაღაცას გიწყვეტს, მაგრამ ეგრე პროსტა. მანდ ვერა. კიდე რა ძრავები არსებობს? რა გამოგვჩა? ელექტრო.
ელექტრო? ელექტრომანქანებზე რა აზრის არ? ბიჭო, მომავალი არის ელექტრომანქანების, მაგრამ ჩვენ ბენზინით მაინც შევწავალთ. ხო, არა, ეგ ლოგიკურია, ბენზინით რადგან შევწავალ. ხო, დიზელით. სანამ სხვები დასატენად იდგებია, შენ შევწავალ. აი, კიძახე რომ ეგ მარტივად ფასტ ჩარჯერი გამურიცხულია ეგრეს სწრაფად რო დატენოს, რომ დროს მაინც გაკარგვინებს, ანუ მაინც ბევრად მცირე დროში ჩაასხავს საწონს. რა თქმა უნდა. აი, მაგრამ შედარება შეიძლება. დვიჟოკი გამოიმუშავებს დენს. აი, მარტივად შევიძა ახსნა ელექტროძალას, რომ დვიჟოკი გამოიმუშავებს დენს. დვიჟოკი მუშაობს ან დიზელზე, ან ბენზინზე. ელექტროდვიჟოკი რო ელექტრო ანუ ბენზინს გამოიმუშავებს, ეგეთი რამე მე არ მინახავს. არც ელემენტებზე მომუშავე დვიჟოკი მინახავს, რომ დიზელს ასხავდეს საიდანღაც, რომ აი გამოდის დიზელი. ამიტომ სანამ დამოკიდებულება ბენზინზე და დიზელზე, მანამდე ხო, მაგრამ სისტრაფეში გამოტყნა აბსოლუტურად ყველაფერი დედამიწის. ეი, არა, ადეკვატური აჩქარება აქვს და არა ადეკვატური აჩქარება აქვს და მე მგონია რომ ეგ რაღაცა სიწევს ორგანიზმში. ადამიანის ორგანიზმში ხო იდეა დაგაჩქარდება. დადგინდება, აი ბენზინის წარმოებლები უკვე გამოუშვებენ ნიუსებს, რომ ელექტროძრავების სიმსივნე სიწევს. იმიტომ აჩქარების დროს ის და არა, ნახე, თუ შესაძლებელია რომ ყოველდღურად იცი მაღალ წერტილზე ცხოვრება რატო არ შეიძლება და ცვლილება, იმიტომ რომ წნევებზე მოქმედებს და საბოლოო ჯამში ორგანიზმს ანგრევს. აი, თაზე რო ცხოვრობდე და ყოველდღურად აი თბილისიდან გიწოდეს მაღალ ასვლა, წნევის ცვალებადობა კარგი არ არის. ლონგში რა, აი დიდ ამბავში არ არის კარგი. და მე მგონია რომ აი ტესლა ავიღო, ტესლაზე რო ჩააჭერდა რა ინერციით, ეხა დატვირთვა პილოტებს დატვირთვა ხშირად ხო არა აქვს და ვარჯიშობენ რო იყო ადამიანების დონეზე რო გადმოვიტანო ჩვეულებრივ მასხოვებს დონეზე. დატვირთვა მაინც რაღაცა ჯეი ისეთი გაქვს რომ დისკომფორტი გაქვს. აი, კი, ადრენალინი მოგაქვს, მაგრამ ეგ დატვირთვა რამდენად კარგია ორგანიზმისთვის, რომ აი შუქრიშანზე რო რაღაცა საკეთებ და იმდენ აგრესიად, ეგ გასარკვევი არის მართლა. მართლა ვიძახი ოღონდ რაღაცა ჩაკა. მაგის დედაშერტ. ეს დაიკრეთ. ხო და არ ვიცი რა, თუმცა აჩქარება დედის ყველი აქვს ბატარეები იდეალურია, იტენება. ანუ დენზე ყავს მანქანა, რავი, ყველანაირად კომფორტია რა წესით. რაღაც დისკომფორტები არის, რომელიც ალბათ გამოსწორ. აი ჩინეთი იზავს მაგას, მე მგონი, რომ ჩინეთმა იმდენი მანქანა შემოყარა, შიდა კონკურენცია რომ დაიწყება ჩინეთში მანქანებზე და უკვე დაწყებულია. მე მგონი, რომ ტესლასაც გაიხევენ, იმიტომ რომ ბატარეები მან დააქვს. მატორები მან დააქვს და დაწარმოებენ. ის რა ყალესზე კიდიათ, რა ჯიაჰუ ჰას დაარქმევენ და ჰაიქნება ერთო ჩააჭერ და გაკრება. სხვადასხვა ეს კონკურენცია, ანუ მაგკუთხით აჩქარებაში კონკურენციაც უკვე საკმაოდ სერიოზულია ჩინეთიდან, იგივე ზიკერი და რამდენიმე ბრენდია, რომელიც ყველაფერი აქვს ბიჭო. კი. ანუ რესურსი აქვს. პროსტო უნდა აიღონ და აი ბოლტებიც მაგაც აქვს, ანუ ყველაფერი აქვს. არაფერი არ, აი ქვეყანას, რომელსაც არცაიდან არაფერი არ მიაქვს. არის ჩინეთი. აი აუ ჩვენ ხო არ ვარ ბლოკი თუ ვინ? ყველაფერი აქვს ტიპი. ხო და მაგას ვახე ნედლეულ. ეხა ჩვენ რო ბლოკი გჭირდება, ცემენტს აიქიდან ვეზიდებით და ქვიშა შემოგვაქვს თუ რაღაცა, ჩვენი არ აღყოფნის. ტიპებს აი უცე ფაქტი. ქვიშა კი არა, პამიდორი. სამი ჩინელი ბავში მამასთან ერთად დაჯდება, мама რა ვქნათ ქვიშა, мама ეტყვის რომ მანქანების წარმოება დაიწყოთ. იქ არავინ არ ეტყვის რომ ნეტაში შიგარა გქონდეს ბიჭო, რა ნაცილს. გავა ეზოში ბოლტს აიღებს. მეორე ზოდან იმას აიღებს მატორს, ძალიან პრიმიტიულად დავიყენოთ, ბავშვებს ელემენტები ჯიბებში უყრიათ, ლითიუმები, მიაწება, მოაწება, გივიას გამოართვეს წინაში თოქს, უკანაში თოქი იქ არის ტაივანები და რაღაც, არის ხოლუხო? არა აქვს, გივიას აქვს ჩამოსასხმელი აპარატი, ეტყვის გივია მოიტაბა ჩამომისხი, ჩვენ რომ ლიმონად ვასხავ, იმას შეუძლია რომ რავი, ემის შიტოკი ჩამოგისხას, ოღონდ ცოტა სხვა ვიძე. ოღონდ ეგ დარღვევა თვითონ გააკეთოს. ხო, კი. იმიტომ რომ ტვინი არ მოუტყნას მე გერმანიამ, რომ აა რა სასხავ ჩემნა ის. შეუწია, გამოუწია, ფთა გამოუწია, 6 კბილი გაუკეთა და ჩამოასხა მიეც. გადაღება იციან. ხო, მანქანა. აი. ბიჭო, თან მან კიდე ერთი დიდი პლუსი არის, თვითონ საკუთარი ხო უზარმაზარი გასაღების ბაზარი აქვს. და პლუსი ყველაფერს ღვერთვა შექმნა სამყარო, ყველაფერი დანარჩენი made in China იმენა. ყველგან პატარა მანქანებ G კლასები როყავთ პატარები რა. ბიჭო, საჭიროება იყო. საჭიროება იყო და ქვეყანამ გამოუშვა G კლასის მსგავსი პატ მისინოთ გას, დვიჟოკები როდგას შიგნით, ცი? არა,
ელექტრო პოზიშვილი ვიყო. მაგ ბანკანებში რაც იყო პატარები, მე რო დავარესერჩე, დევს ელექტროძრავებზია და დევს დვიჟოკი, რომელიც ბენზინზე მუშაობს და ენერგიას აწვდის ამას. პლაგინ ჰიბრიდია. ოღონ ბატარეები არ აქვს. აა, ვაფშე არა, პირდაპირ დვიჟოკი ეს გამოშავს, ასთვის გარდაქმნის რაღაც აწვდის 24 ვოლტს. და დადის რა. საჭიროება იყო ალბათ დღეს $1000 რა. აი მანდრა, სად? აი მან სად იყო საჭიროება, გეხოცებით. ბიჭო, პატარა ხალხია. $5000 რატო უნდა იხატო კაიმანქანაში 2024 წლიანში? $1000 არის ბენზინზე 2024 ჯიკლასი. ოღონდ პატარა რა. უბრალოდ რა ნაირი ხალხია. ეხა მე ვერ ჩავჯდე, იმიტომ რომ მე 2-2 ფანჯიდან ხელი უნდა გადავყოდა. 6-6 ჩიდილი ეტო. მე შენ უნდა ჩაქსვა. აი მანა. ახაც ვიღაცას ყავს მე მგონი რა. ვაფშე იმაზე დავინახე, მაგარი ჩინური მანქანებია. აუ ელია ვაკეა და სად მივიდივართ ხოლმე რა არის ა? კინებს რა წვიდობთ ხოლმე? ფეიქრებზე. ორი ცისფერი მანქანა აყენია, აი Volkswagen-ის მსგავსი კუბიკები როა ხო, ხო იცი სამოგზაურო ტიპების მანქანა. აი ეგეთი რა, ეგეთ სტილში. ნანახია, კი ჩინელებზე გააცხო. ის მანქანა ნანახია. ისე არა უცხია. აი ეგ რაღაცა, ეს 600-700 ლარი იღირება ალბათ. აი რო არ დამი კონკრეტები აფასები, მაგრამ ეგრე 1000 ლარამს ლარამდე აუკაკონებს. დიდებულს ელექტრო. მაგრამ ძალამაზია რა. საერთოდ ეს ჩინური ბაზრიდან შემოსული მანქანების უმეტესობა ძალიან საინტერესოა როგორ დასრულდება ეგ ისტორია, იმიტომ რომ მე საერთოდ დავდივარ იქ ასპრიაში იმასთან რა, დინამოსთან და იქ ჩინური მანქანები ჩამოიყვანეს 6 წელი. ბიჭო, აი პირველად შევეხე ჩინურ მანქანას რა. ვაფშე ყველაფერი ხო აქ, აი აწყობის ხარისხიც, აი რო არ არის, აი გერმანელებმა რო ხა მერსედეს და BMW-ების აწყობა დაიწყეს, იმაზე ბევრად უკეთესი არის რა. აი ყრიჭინი არ გაუდის, მართლა გეუბნები. ტყავი არის დედის მწყვლელი, არ ვიცი ხა შეიძლება ეს ტყავი არის ერთწლიანი ტყავი და მე შეიძლება დადნეს რა. მარა აი რაღაცეებზე 360 კამერები ხო 6 LED და შიგნით Netflix-ი მანქანაში და ბიჭო, აი როგორი მანქანა იყო წინ, აი ბიჭო BMW-ს როე გამოეშვა და ლოგო მიერტყა. ვიღაცა იყიდა ძალიან მაგარი იქნებოდა რა. აი ბიჭო, ანუ ეს არენანებად რა, ოფციები არენანებად, აი დატენილია, თავიდან ბოლომდე ყველაფერი ყრია, რაც კი რა მეყლევა შეიძლება. უხარისხო გეუბნები, სამარძელში უხარის, ეხა აი პირველ სამარძელ ტყავი სამარძელს შეუნწე, გადაკერვისთან დაწყებული, ის უხარისხოთ არ არის გადაკერილი რა. გეთახმები, მასალაც კარგია. მე მგონი ჩვენ აი ეგოზე მოქმედებს ხოლმე რა, რომ ვიღაცა რო BMW-ს, აი ეხა ახალი რაც გამოუშვა, აი X-ი კი არა 7? არა, ახა X-ი თუ რაღაცა რო XM-ი? XM-ი რო გამოუშვა, აი ხო. დედას მახინჯი. გაიჯვა დედას მახინჯმა ხო, გაიჯვა BMW-მ, რომ მოდი რა მე ექსტრავაგანტული ხარ. აი მე მგონი იმ მანქანას რო უბრალოდ ეყიდას ჩინეთის გადა. არაფერი. ლოგო დაედოთ. ამ ხალხის ეგო რო გაემდიდრებიათ, რომ BMW-ში ზის, იმ მანქანას ვერ დაუწუნებ ვერაფერს მართლა. მაგრამ ეს გამოუშვეს, ეგო გამდიდრებული გახდა ყალეობა რა. ძალიან მახინჯი. აი მე ის მანქანა, სურათს მე იქნება ხვალე მივდივარ მე სავარჯიშ, ეს გადაცემა ხვალე დაიდება? არა. ჩაგიგდებ იმ სურათს და აჩვენე ხალხს რა, რა მანქანაზე გესაუბრა. ვიდეო რივიუს ჩაგიგდებ პროსტა. იქაც დევს მანქანა. მაგ მანქანის ვიდეო რივიუს გაიგეთ. აი უცებ ეს წუთი. ნახე, არა, ეს არა ქვია, გეთახმები. ლოგოს არ ვანახებ, ვერც გაიგებ. ჩემი დედა ხარ ლოგოს. ლოგოს ანახე. აზრი. რეკლამასაც ვერ გაიგებ რა მოდელი. ძმა კაცო მეუბნებოდი, ჩინოში ვინც ისეხეთ რა. ხალხი. აი შა გოიტრესებს ხალხს რა. აა ბულო არა რა, ეს 10 ჩახედი დევით ისვა რა, 1.5-ზე ძრავა. ოღონდ 1.5 არ დადეს რა. ქართულებს ხუთი ჟოკები გვიგასონ უკან. თავისი აქვს BMW-ს 1.5 ძრავი არის, რომელიც ბატარეებს და რამე რომ მოგივიდეს და სადმე ჩარჯერი არ იყოს, ბენზინზე რაც გაქვს და ამუშავებს და თვითონ მარტო ელექტროზე და ბისკოსტა ის არის დასატენად, მეტი არ აშენ რა. ეხა ფუნქციები. იანდობა 65000 ლარს. ხო, 65 2027 წელს არ აქვს. 100 კილოვატ. ბიჭო. ეცოსკები რა. სამო. აი სამახი რა, გადაკირვაზე მიტრაკებდნენ ტყავისა რა. აი ბიჭო, ის არის. აი ყველაფერი ხარისხიანია მართლა, აი. ესეც ტყავია რა. ან ესენი არის ტყავი, ნახე გადაკერილი ტყავია გერმანიაზე საკეთებს რა. ესე ტყავია, აქ პატარა სენსორი გაქვს, აქედან აკონტროლებ.
ესენი სუფთა რა ეს ბემს უდიდესი ისა ეს ნახე ან არ წედავს რას მუსიკები გვაქვს Netflix-ის ტიპი ერთობა რა როზის რა თავის ჩინური ფილმები აქვს ალბათ აპლიკაციებიც იწერება რა ამი ფიჩინ ჰოი ჰას ჩარტო მაგას გიუბნები რა რომ აი უკან просто უკან არის დაცალკევებული რა მაგას ვერ ვიგებ რატომ აა ეხ აქ არის მონიტორი უკან სასაკე ჯვენერი წკამები საბარგული უძესი ან ხალის არის რაუნი რა დედის პლენის კნოპკები ის რა აა უკან გაგრილება გაცობა არის მეტი რა გინდა რა იმენ რაღაცა და თუ რაღაცა კონდიციონერი უკინდა როგორ ჩავთე. ბომბია ეხა აფეთქეს. თვით განადგურების რეჟიმი ჩავთე. იმე რაღაცა. რაღაცა უბერავს ხო? აუ და კონდიციონერი ჩავთე და ნეტა როგორ მეგაყაი. ხალხი ესა რა. ვახშიბი. ჩვენება ნახე. ხო და პატა კინოთეა. ა საცითაოს კაპა უის გავთიშოთ. вообще ყველაფერი ეს შუქ აი სუფერავს შემო ბიჭო ხო აი რაღაც არ ვიცი ზედა როგორ უნდა გავთო აი სო სო გამორჩი აი მეტი რა გინდა მართლა რა 65000 შეიძლება უნდა ფულიღოთ ჩამოვიდა რა სარკე არის აქ ორი პანორამა აქვს და აქ კიდე ცალკე ლუქი აქვს. აი რა. სამასამოც რა ყველაფერი აქვს ვაფშე. ამიტომ აი ჩინეს დარჩა ერთ-ერთი დროს გაუძლოს მეტი აღარაფერი. აუ ამასინაზე მიმი გავაზრე, გახმოვანებულია იასრა, მაგრამ პატრული მისდეს რუსეთში სადღაცას რაღაც მანქანას რა და ეძახის გააჩერეო რა და გააჩერე თავი ნახო დაუძაღა გააჩერე და ნუ ეხა ბევრი მანქანა მოძრაობს ვერ გაიგო რომელმა უნდა გააჩეროს და აქედან მიდის მერე ბაზარი ლონგ ხუი ხუი შუი რა გაწერია შენი თეთო გააჩერე ისაყავს მესეს ხო ყავს ისინი ვიტოები. ხო. ეგეთი წავთ ამათ რა. ალფარდი სტილში რაღაცა რა. ბიჭო, ან რა ვიცი. ნახე, აი ზუსტად ვანდო, მე ცოტა პრობლემა გვაქვს, გამომდგარი, გამოდგება თუ არა. მაგას დრო გიჩვენებს. არა თუ გამოდგა, ემანდ დაენძრა ყველაფერს. თუ გამოდგა დედას მოუტყავს თესამყაროს. თუ გამოდგა. იმიტომ რომ გერმანია ზღუდავს რაღაცებს, აი ჩინურ მანქანებზე. აქ შეზღუდები რაღაცებს. იმიტომ რომ თვითონაც ხვდება რომ ყალებაზარია რა. ქვეყნებს აქვთ აი რაღაცები, სადაც ხვდებია რომ ამათმა თუ შეუშვეს, თან ძალიანია ეს მანქანა ის 40000 რა. ხო, 40000 ძაა ყველაზე ანუ ძაან ავარო ჩინური მანქანა იყოს რა. აი რა დაასახელე რა, უკან აქ გაზი. არ ვიცი. გამწო ფუხა. ყველაფერია ხო რაც კი შეიძლება მოიფიქრო. სიდენიები მასაჟების გარდა იმისა 240 მასაჟის გაკეთება შეუძლია სიდენიას. აი ქედან ესე ამოდის და ამას გიზელ, აი ბიჭო, ესე ამოდის და ამებს გიზელ. აგუნთან დაწერე. შეიძლება ვაფშე დასაქმებული ტიპია. შეიძლება ჩინელი ჩაკეთო. ჩინელი ვიღაცა ზის, მართლა უბრალოდ დასაქმებული ტიპია, რომელიც ბევრად დიაფი დაუჯდებოდათ ვიდრე ამის ელექტროძრავის ყიდვა. მარა აი არ ვიცი რა მართლა. უეჭრა ჩინელი ტყვე გამოაყოლეს კამში ჩაკერებული. ეგ არის შეუქცევად ჩინეთი რომ მანქანების, ნუ დარჩება კლასიკა მანქანები, მე მგონია BMW, Mercedes-ი, Audi, ამერიკულ მანქანებს მე არა მაქვს რა ამერიკული კუნთების მიმართ სიყვარული არა მაქვს, იმიტომ რომ გერმანელების ძრავი და ამერიკელების ძრავი რომ დააყენო, მიხვდები რომ ომთან ერთად ესენი სხვა რაღაცებზე ფიქრობენ, რაც საჭირო არის რა საბოლოო ჯამში. ეს არის გამონაბოლქვი, ეს არის აწყობის სტილი, ურთულესი ძრავები არის. მართლა აი რომ ამერიკული ბევრად მარტივია. აი ამერიკული ძრავი, ჩემთვის ძრავსი ძახი გააჩნია. ნებისმიერ ახალი. ახალზე იმათეს ყოლებების კეთება დაიწყეს. ევროპელებივით. აი ეს რაც N57 აიღოთ. N57-ში ამერიკული რა კლასი მოდის? N57-ის ნუ სწორი 6-იანი არ არის, 3.5 ეკობუსტი აიღე ბენზინი რა. ბენზინი. ხო, Ford-ის. Ford-ის. აი ეს გასაკლებები აქვს თუნაკეთები.
უარეს რანაირად წვა რამდენი აქვს წვა ძირითადად ხრონგებში დევს ან უზარმაზარმანქანებში დევს ტრაილერებში დევს ძირითადად F-150 ნავიგატორი და ასე რაპტორში და ასე შემდეგ ხო რაპტორს რაპტორში გენდეს სხვა და ერევა მე რაპტორს ნაზობ და ერევა რის ხარჯზე 30 ლიტრს რო დაწეს მაგის დედაში არა არ წავს ეგრე შეიძლება ეხლა არ წავს ეგრე რა რაპტორში ვიჯექი ეგ მითები ხوارსებს და 22 ლიტრი იყო 22 დაწავდა რაპტორი ყველა ვარიანტში თან რასაბურავზე დგას გააჩნია რა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მაგას 20 ლიტრი კაი პატარა საბურავი ხო მაგრამ ნახე რაპტორი სხვა რამე რაპტორი დიდია რა ძიმეც არის და მე რაზე მითხა გამომახვევს წყვეტა რომ გერმანელები აწყობასთან ერთად რაღაცებზე ეხარებს აი ტექნოლოგიურად რა ყოველთვის სცენარია მაგაზე ორი აზრი არ არის ბევრად რაღაც აი თითქოს ერთი გულია რა რაღაც აი კარგად არის რა რაღაცები აი რო უყურებ ხო სუგიჟდები რა აი ცოტა ისე თვალით უყურებ ხო მაგრამ აი ეს ძრავი და აი დეტალ რაღაცებმა ხო იფიქრეს რაღაცებს რა ანუ განვითარების პროცესი არის გერმანელები დარჩება მის კლასიკური მანქანა იმიტომ რომ ამერიკულთან შედარებით ამერიკელებს ძველი მანქანები ჩემთვის მაგალითად ძველი ამერიკული ძველი მანქანები ლინკონი და რაღაცები უფრო კლასიკაა და მიმზიდველია და გერმანია უფრო ჩემთვის არის აი აუდი მერსედეს ფოლკსვაგენი თანამედროვეობა და კომფორტი თანამედროვეობა და კომფორტი რომელიც აი როჯდები ხვდები რა აი ხო ბაზარია იმდღესო ford ფიუჟენში ნაჯდო მიხარო ბიჭო რა კომფორტია ხოიციო შე თუ კომფორტი იცოდე რა არის ვაფშე თქო ჩავჯექი რა ნახე იმ ხალხისთვის ვინც რაღაცა პრიუს ზეჯდა და რაღაცებს ზეჯდა სავალი სისტემა ამას ბევრად გამუჯობესებული აქვს და ბუგაროგზე რო გადაზე და ამას აკეთებს ეს გონია რომ მანქანა არის ბაზარი არა წინ წასული ნაბიჯი არის ესეთი გიტარა რო არ უყერია ერთი ცალი და პირდაპირ ამურზე თონ მაგრამ ნახე იაფირო უძდება მაგას არანა როგორც მაგრამ კაი იაფი ჯდება ფიუჟენი მაგრამ აი დუბ დუბ რო აკეთებს არის კომფორტი დახურული არის ხალ ფარღალალო მანქანა არა პრიუსი არ არის მაგრამ პრიუსი არ არის ხო და აი არ ვიცი აქეთ ამ ხარეს იაღოველი უცნა ვილაპარაკო მეც რა ნებისმიერ მერსედესში აი მაგ წოვანების 15 წლიანი მერსედესში BMW-ში აუდი კიდე აუდი მე მგონია რომ ყველაზე კაი ტიპი არის მაგრამ აუდში უძიო ხოლმე ძალიან მევასება რა ხო და არა არის მაგრამ სემსოც ყელს მოჭამს ეგ იცოდე ხა სემსოტი ვაფშე აი სემსოტი რო დადიხარ ჯერ დიდია და გვაქვს ეს რაღაცა სტატუსი არის რა სტატუსი ისი რომ შენ რაღაცა აღარ ყლეპროჭაობ რა. გაიზარდე? ხო, მე რაღაც ეგეთი განცდა მაქვს ხოლმე, რომ აღარ რომს ვზივარ F-20-ში რომ ვზივარ, თავის ხასიათზე გადაყევ ხარ, ყიზი ყელ. რაღაცებს აკეთებ. პაუროტრიკი არა ხარ და ეგრე დადიხარ. ზეზეზეზ რაღაცებს აკეთებ რა, აი ეს დღეით ხელით ჭიმა ვახედა, რომ გაახსნევი, ნუ რაღაცებს შევი. სემსოჩი რომ ვზიხარ ისაკა კაი, მანქანა არ გიშვებს რომ ყლეობები აკეთო ხა. იმიტომ რომ ეგ მან კომფორტზე რო გადასავ ყველაფერსო დაარბილებს მაგითი кайფ აი ჩემთვის ვიყიდე ეს თავის ძროზე რა ხო მეთქი ხო ჩემთვის არის ეს იდეაში ნაყიდი ეხლა გახდა სხვისი თორე იმდენი ხანი არ ჩამოვიდა რომ ყველა მაგარი ჩაობივიდა ამდღეში და ნუ აღარ მჭirdება ეს რა და მაგ ლოგიკით ვიყიდე რომ აი უნდა დავსერიოზულებულიყავი და მაგიტო დაგენძა აღაზავდა რაღაცა და მაგიტო დაგენძა რომ გაიდე. აჰა. აი ვაფშე შეიძლება მე იმის ყარი ხომე ხა ადამიანებში რომ საშუალება რა გაქვს რომ მეტი იყიდო და რაც გაქვს რა თქმა უნდა იმას უნდა დააპრავო რა. აა ჩემ შემთხვევაში შემიძლია რაღაც ძვირიანი ვიყიდო რა. აი მოიქცე ისე როგორც სტანდარტულად ალბათ 70% მოიქცეოდა რომ გავიხე პროჭზე და სტატუსისთვის ვიყიდო ძვირიანი მანქანა რა. მაგრამ ყალეზი მკიდია რა, არ მიყის. ნახე, სემსოტი ავაწყე თავიდან ბოლომდე, იმიტომ რომ ვაპირებ რომ ერთი მაგიტო ჩავდე მთელი ენერგია, რომ ალბათ 1-3-4 წელი მყავდეს და აუცილებლად ივლის ისე რომ ტვინს არ მოტყნავს. ტვინს არ მოტყნავს მართლა, ანუ იმიტომ რომ დიზელია წვა, რა ვიცი, ტრასაზე 9 ლიტრი მაქვს, ქალაქში 12 მე ცოტა ისეთი საცობებიან მიანად კონდიციონერიანად და ძალიან მაკმაყოფილებს თორქი მაქვს აი თავიდან გადასწრება თუ მინდა დისკომფორტით ვაპრავებენ ხოლმე აუცილებლად კარგად მიდის თავიდანვე და აღარ მეშინია იმის რომ ხა შუაგზაში ვესგეით მაგ გახსნას უთოვია ცოტა ცალი და გადავასრო და ძალიან იმიტომ რომ
ჩემი აი ეხა რა შემოსავალიც მაქვს, ჩემთვის ეს მანქანა ზუსტად აჭრება, ადეკვატურია რა. მე თუ პროჭზე შემიძლია რომ აი მახარა აუ მანქანა დადის. მახარა რავი აი კიდე რა მანქანები ახო ისეთი ბამბ ისა შევროლეტი შევროლეტი ის კამარო კამარო არა კორვეტით აი რაღაცა ძეზე დისკომფორტი არ კორვეტი ყოველდღე ეგეთი მანქანა ვერ ყალეზემ კიდე იქიდან ჩაჯდომა ამოდგმა მემდენი ენერგია უნდა ხარჯო რომ არ მიღ იმ აი რისთვის აკეთებენ ამ ყველაფერს რომ ერთ-ერთი რამის გამო ორი რამე ახომე ნაშები აი მას აი მაკდონეზე ვარ დასულები ნაშები ან გიყვარს ის მანქანა რა მესამე არის რომ სასტავში მიგიღონ ეგ საერთოდ მე მგონია რომ ძაზა ეს სალკე კლუბია სალკე კლუბი არის აი ან ისა ან გიყვარს ეგ მანქანა რა ძირითადად სიყვარულით კორვეტს აი რა ანუ ნახე ძალიან ცოტა მანქანებს ცოტა ტიპი რომელიც ყიდულობს იმიტომ რომ იცის რასაც ყიდულობს მე მგონია რომ ყოველდღიურად კორვეტით რო დადიხარ შენ ეგ მანქანა იმიტომ რომ გიყვარს მაგიტო არ გიყიდია რა ეგეთებიც არიან ვისაც უყვარს და იმიტომ იყიდეს რა ა დისკომფორტი არის ჩემ აი მე მაგალითად აი კორვეტი თუ მეყოლებოდა როდესმე აუცილებლად პრიუსიც მეყოლებოდა რა რა თქმა უნდა დედას მეორე მანქანა ყველა ორიენტში უნდა გავდეს აი მეორე მანქანა სემსოტი არ მეყოლებოდა მეყოლებოდა პრიუსი სადაც აი რაღაცა ეგ ზუსტად ეგრევიდა დაბადების დღეზე წავიდოდი კორვეტით ან შეხვედრაზე რომ აი კაც სტატუსის ამბავი იმის გამო რომ რაღაცა ეგრე ვიკაიფო ან გამოსulit სადმე ღამე რომ ვიკაიფო მაგით გამოვიდოდი მარა დილით სამსახურში და მაღაზიაში და რაღაცაში აუცილებლად პრიუსით გავიდოდი. ხო, სრულიად ლოგიკურია და იმიტომ რომ ჯერ რატო უნდა ხარჯო ყლევრად ბენზინი, მე რესურსი რატო უნდა დაუხარჯო მანქანას მაღაზიაში ჩასვლისთვის. მან აი ბრაგუნი შეიძლება რატო? როცა უბრალოდ დააგდე 5000 დოლარი პრიუსი ჩუსტები, იმენა აი საჰაბის ჩუსტები, ა მე ძალიან კმაყოფილი პრიუსი მყავდა და რავი. ხო, ანუ ეკონომიურია დადის. დედასაც შევეცი. ბოლომდე გამოყვება გამზდელი მოეტყნება, მაგრამ მივა. ავტომობილის შერჩევის შენ თეორიულ შეხედულებაში სრულიად გეთანხმები, აი თავი და ბოლომდე. კორვეტი შეიძლება იყიდო, ფერარი შეიძლება იყიდო, ოღონდ უნდა იცოდე რატო ყიდულობ იმ მანქანას და არა, იმიტომ რომ ვიღაცასთან ითესლაო რა. აი მე მგონი რომ ფერარი ყოველდღიური მანქანა არ არის. ყოველდღიური არც კორვეტი არ არის, ანუ ბევრი მანქანა არის ისეთი რომელიც ყოველდღიური არ არის, ძვირი. მე ვაფშე მანქანები რაღაც არ ესეცებდა იქ ამიგდო რომ რაღაც მანქანები არსებობს, რომელსაც აი რო უშვებს გეუნერ 50-ზე უნდა შეუცვალო ძრავი. აჰა. დი ეგეთებიც არის. ქართულმა ეგრო ჩამოიყვანოს. მართლა ქართულში გასულა გამოსვლაში დასტუკავს. ის არის აი რა სადღაც არ ვიცი. არის ხომ შეხვედრები, სადაც მანქანები ტრეილერებით თავის თვით ეგ ტიპები არიანო, აი შეხვედრებზე იყენებენ ხოლმე რა, იმათაც ყავს. მე მგონია რომ აი მერსედესი რომელმე კლასი ყოლა, რომელიც მეტესობა ეს კლასი უკანზე ძირითადად. შეიძლება ვიტოში, ვიტოში დადიოდეს, რომელსაც ძალიან დიდი კომფორტი აქვს, მაგრამ როცა არის რაღაცა, არ ვიცი, პოკერის ტურნირის შეხვედრა, მდიდრების შეხვედრები ხო არის ხოლმე, იქ წაიყვანს თავისი მილიონები და მანქანაზე. ხო, შესაძლოა შეტრაში. ხო, აი რაღაც 10 კილომეტრისთვის მივა, იმიტომ რომ იქ ეხა ეგა, იმიტომ რომ იქ ყველა გიყურებს რა მანქანით მოხვედი. თუმცა ხა პრიუსს რომ მიხვდი, ალბათ ყველაზე ცნობილი ტიპი იქნება. ყველაზე კრევატიული იქნება როგორც მინიმუმ. რაღაც მაგრამ იქ ისეთი სნობიზმი არის, ხო, რაღაცა ცოტა ჭირს. ამიტომ მე მაგას ვიძახი რომ ზვირიანი მანქანა იმდენად ზვირიანი მანქანა რომ ყავდეს მინიმუმ იმიტომ კი არ ვიულდი იმით ყოველდღურად რომ ბევრი ფული მაქვს თუ ის მანქანა მიყვარს იმიტომ ვიულდი რომ შევინახო შევინახო იმით რომ შემდეგ ტვინი არ მოტყნას ამ მანქანამ რა აი ეგეც ხო ის არის რომ აი ფული თუ გააკეთებ ბიჭო როცა გიყვარს მანქანა იმის დაზიანებას ნერვიულობ აღიქო ანუ რაც არა ბევრი ფული ქონდეს თუ მანქანა გიყვარს ნებისმიერ მანქანა რომ ყავდეს აი პირველი მანქანა ახალი მანქანა წარმოიდგინეთ როგორც კი გაუსვამ გენძრევ თუ არ გააკეთე იმ მანქანას დედა აქ მოტყნული იმიტომ რომ გონებაში გაქრო ერთხელ გაუსვან რაღაცა ჭირს აი მე ეგრე ვარ ხოლმე სემსოზე ვაფშე გასმული არისო და კარები მომხვდა რა ეს კარები რომ გავა ქარმა დაუბერა და გაარტყა გახაზა იმაზე კი არ ნელობდი რომ გაიხაზა. იმაზე რომ მე ხა ამას აღქოვდი რომ ამანქანას დედა მოეტყნა და აზრი აღარ აქვს და აი ეს ისე რომ გადავდივარ იმაზე იამკაზე. ეხა ყალეზე დავიკიდე, იმიტომ რომ აი ეგრე ვარ მე რა, რაღაც აი ერთი თუ აითრია, მერესო აითრეს. მაგას რო გაკეთებ ისო ახლიდან ზუმად დადიხარ თასად. შენ ის თუ დაგიფიქსირებია მანქანას რო გარეცხადა უფრო კომფორტული რო ხდება. ამორზატოვში ეგ სხვა შეიძლება მე დავაყვი ამორზატოვში ტალახი იმდა ტალახიანი ქალაქი გვაქვს რომ ეს ტალახები იჭედება
ამას ვერც უბრალოდ სტატის ველი. ხო, ეს ლოგიკურად ვერ ახსენი რატო არის, ეგ შეიძლება რომ მანქანა გარერიცხვის ველი უბრალოდ ველია. შენ გძნობ თავს, რა ის სუფთა. ბენზინები დასველდავი, თო სავალნაწილში დავიდაშურებო. სუფთა დადიხარ რა გონებას ვიღაცები. ხო, სხვა მანქანით იჩიტები რა, ყოველი გარერიცხვის შემდეგ და რატო ვერ მიგებ. მე სხვა შეცდომა შევხედო მე მაგას. იმიტომ ჩემი ისე დადის რა ზია. აკა შესაში რა თქმა უნდა. არა, მე მიყვარს BMW, თუმცა მიყვარს Mercedes-იც. აი, ის. ხო, ანუ ნახე, ბრენდი ზოგადად ანუ მე ვაფშე ეგრე არ უყურებს სამყაროს რა. ბრენდი პოხუითებაა რა, რომელიც კაია და რაც მოგწოს იმ მომენტში, ის უნდა გავდეს. და საერთოდ არ უნდა იყოს ჩამოკიდებული არავის იმაზე, რა ქვია, შეხედულებებზე და არც იმაზე, რომ აი ამის კარტა მე ვერაფერი ტიპები რო არის ახლა. BMW-ს კარტა ვერაფერში ჩავშდები და რატო? რავი შე, ლეო, ბოლო მოდელის Mercedes-ი დგას და ყავს 30 ჩესტი. რატო ვერ ჩაჭდები? მოდი, აბა. მე გარიკაკას შენ მეტი საშუალება როარ გაქვს, უფრო შენი ისე გააპრავო. რო აი ხო რა, ანუ სადაც ხარი გამხო. აი ეგრე ვიყავი მეც, აი პრიუზზე ვიძახთ პრიუზი ის არის, მაგრამ ეხანდე ხო იწევ მე წინ რა, მანქანებში ახალ. მაგრამ პრიუზზე ისე შეიძლება დამსარო, დაჟე ეხაც რომ ყავდეს აი რთულე ხო ვიღაცის მარტივარ ხო ჩარჯიკი პრიცოს გადახურე და 700-ით გადი. მაგრამ დიდი არის რა, აი სახში შესაყენებლად გამოსაყენებლად მირჩენია რომ პლუსი მეგდოს და უცებ გავარდე, ვიდრე აი ეს ჯაბახანა ამოქოქო გამოვიდე თან ეხა ეგრე ვერ აი პლუსზე და გისწავს, მაგრამ ყლეზე კიდია კაცის. ეს ისე რა გამკვირვებია ეს. აბა რა გამკვირვებია? ამდენი სპეციალისტიკა და ესე რა ქვია. ხელმარჯვე კაცი ხარ რა. ჭიშკარი რატო არ გაქვს ეს ირგაკეთებული? ხე. ეხა გუშინ ჩავასხით ბოლო ბეტონი რა. ხო, გასაგორებია. ხე, ჭიშკარი რო გავაკეთო, შიგნით წყლის პრობლემა იყო, მაგალითად მაგას მიყვე, იმიტომ რომ ბეტონი მაუც მოითხოვს რა. ხო. თან ის არის რა. ო რა ჩიშკარს ჩიშკარს გასაგორებელი უნდა გავაკეთო, აქეთ არაფერი ქონდა, ამიტომ აქ ჩაიხა ჩაუსხი, რომ აი კარები რომ მომხვდა მაგის მე დავიწყე რა. მე მიხდინა თუ რომ ჭირდებოდა. ო რა. ო თან ბიჭო ის გასაღი, ანუ ისე იღება იქ რომ იმენა პიზდეცია შეესრულა. აგა ვაფშე გარეთკეტავდა, ხო ესე გაივლის და მე დახვალ შევიდა. ჩვიდა გამოხალ შეხვალ რა. მაგას მოვაკვალებ თარინდები. შენ არხსეც გითხარი ბარემ აი მე არხი საეჭო გეიმზე ვიწყებთ. აა არის მინდა ყოველ შემთხვევაში რაღაც კომპანიებთან ის მოლაპარაკება, ბოქსები მინდა გავაკეთო, სადაც დამტროლ მანქანა დედამოტყმ მანქანებს ჩამოვიტან და ხალხს ვანახებ თო მარტივია. ან შენი ხელით უნდა გააკეთო? ხო, ხო, რა თქმა უნდა, შენი ხელით ვაფშე. შეღებას და რაღაცებს პალიროკაში ვიცი რომ მაგარი გამოდი. პალიროკა ხო შეღება შეღება მიჭირსე რა, შეღებასაც დავამუღავებს რაღაცა იქ რა. ან რამელიმე კომპანია, აი შეღება მაძალო საქმეა ჩემთვის. ნიმე კომპანიას დავიმეგობრებთ, რომელიც შეღებავს რაღაცებს რა. სათუნუქეს დედას მოუტყნაო ბიჭო. სათუნუქეს რა უნდა? აურა დაძრეულია. რაღაცა მაგარების თუნუქი რა, მაგარ შარში. არა, ძმო, დაამარტივია ეს განათებას ვიყიდებ და მაგას დაიწყე. უნდა დაანათო ეს ხაზები და იქ უნდა ამოწიო. მაგას რა დაიწყებ დამირეკე ხოლმე რა. აუცილებლად. მოვალე. ზიდათ აქ მინდა რომ რაღაცა მედ მაქსის მსგავსი მანქანები, რაღაცა ეგეთი რაღაცები ვიყალე პროჭაოთ ხოლმე რა. დაი, მოდი ვარ სვარკითხელში. ხო, აი ეგეთი რაღაცა აი გალკავ ხარზე გადაგდებული. დიდი მედ მაქსის მანქანა მინდა, ორი მანქანა რომ გადავობა ერთმანეთს ხო და მაკის დრაივებზე რომ ვიარო რა. მაკის დრაივზე უნდა შეხვიდე ერთმანეთზე გადამული მანქანით? და ოღონდ იმ მასკებით, ეს ძუძუები ხო. უკან თეთრი გოგოები, ის ტიპიც მინდა ეს მესხსფერის პიროები. აი ყველა დინამიკზე ტიპი გადმოკიდო თუ კიდე ცეცხლებს რა ფქოს და გიტარით რო იყოს. დავაი ეს კარგი სანახავი იქნება. კი ძალიან, უბრალოდ აი ეს ყველაფერი მაკის დრაივზე რო შედის, აი გარი ძალიან საინტერესო. არ ის მოედებაც გაანგრევ და გადიხარ რა. ეგ არის საინტერესო. მე მინდა რა ჩემი თან ამ ყველაფერში შერას წაკეთებ, ცოდნა მივაწოდო რაღაცებს, აი ნახე რაღაცა ეს ეკეთება, რაღაცა ეს ეკეთება და თვითონ გადაწყვეტს ადამიანმა სად ურჩევნია მე რა. ან მოტყუებული არ და ვიღაცა ეტყვის რომ იცი რა ძრავი ძმაო განვაახლდა ზეთის ნასუსი მეორად დაგიყენე, ეხა ჩვენმა მაყურებელმა ალბათ იცი რომ მეორად ზეთის ნასუსი ყლეობა თუ არ შემოწმდა წნევა ასუბერავს, მოკლედ ყველა ვარიანტი ყლეობა. მე თუ მკითხავ აი სამ კილომეტრზე თუ მოხსნი მანქანას ზეთის ნასუსი და გააჩნია კონფიგურაციას, ეხა მაგალითად დასტუკული N57-ის ზეთის ნასუსი დასტუკული, ანუ იმის რა ქვია სტრუშკიანის არც ერთ შემთხვევაში არ უნდა მაგას დახერო სტრუშკიანზე ვერ გაიგებ, უნდა გახსნა, უნდა დაშალო, ნახო რა მდგომარეობაშია, თუ გეუბნება რომ მეორადი ჩაგიყენე და მგონია რომ
გითხრეს რომ მეორაც გიყენებენ აუცილებლად უნდა გასანახოთ რა ნახოთ ხო აი უნდა ნახოთ და უთხრათ რომ აი დახაზულები თუ არ არის მეტალი როგორც თუ იყოს სუფთა ეგეთ თუ არის კაია თუ რაღაცები ნაკბილარები დარტყმლები ჩახაზულებია ესე იგი ყლეობაა რა ამაზე ხა აღარ მოატყუებენ და არის რაღაცები ცოდნა რაც უნდა მიუცეთ რომ მე თვითონ გადაწყვეტო სტილმა ხო რა არაფერი თულა მე თუ ვისწავლე ყველა ისწავლის მართლა ხო ანუ თან ეს არის რა ქვია ინდონეზე გაქვს ნასწავლი რომ ქართული ხელოსნების ძალიან დიდი ნაწილი ახლოსაც არ არის ხოთაშორის სამწუხაროდ და ხო და მე რაღაცებს დავაკვირდი ისეთ ტიპები ისეთ ყლეობებს ანუ ბიჭო აი ბლოკი რო გიგდია ტალახში აი ტალახში ზეთებში და დედის ტყნაში და რო აი ესე კერხეით რო გაწეს ფეხით რო გადაარტყავ და ესე რო გარეცხავ და კიდე რო გადაარტყავ გარეცხავ კაროზეთ ეს შეუქცევად პროს ანუ მართლა თბილისს და რო თიღმამდე რო გადიხარ აი ესე გორგიალეთო სუ ეს სანამ სუფთა ადგილს ალიპოვი რო აიღებ და იმით დაუგშუტუნებ რა ქვია საერთოდ დააჰაერებ რო გაწმინდო გაასუფთავ რო სადმე აი ეს ეს რო შიგნით ყრი რა და აი მე ამ დაგშუტუნებით რო გამოდა აი ესე რო შე ბოლო ეტაპი რო ეგო აი ამარო ვერ გაიტანო აი ამა გამოუთხრა გაწმი რვა ბარი რო არის რა შეპირით რო ჩაბერე იტოვებს აი ეს დედამოტყ აი ამ ხილა არის რა აქ წნევა დაიკარგა უცოდინარმა ვერ შეამჩნია გადაახურა გააცია გადაახურა მინახავს ეგ ხალხი გადაახურა გაცე წყალი არ მოძრავს გაზდის არც ნახავს წყალი არ თუ არ პოს და გადაახურა გააჩერა ეს რო ჩამოვიდა აკაია გადაახურა ისევ გააცია გადაახურა და სადღაც დაუკაკუნა რა იმიტომ რომ გადაახურდა რა მეტი რა ხარ და ეს ტიპი ძახსაო მაგის დედა შევიც ეგ ზრავი ყლეობაა ძმა კი კი ეგ მანქანები არ ვარ და აი ეს ტიპიც რომ მე უწყობს ეს შიგნითო ფოთოლი ხრია შიგნით დედის ტყნა რო შიგნით გდია ნაჭი რაღაცა არის მანქანები რომლებსაც აქვს ქარხუმი დეფექტები, ძრავებიც და ასე შემდეგ, ანუ ბევრი დეტალი რომ აწყობა უმეტესობა მარიც. კი, გეთახვები, სამწუხაროდ. იმდენად ყალეზე იყიდებენ აი მაგ დეტალებს, სადაც აი ეს რა ძალიან მნიშვნელოვანია. უმნიშვნელოვანი სიხვრელები პროსტ არ აქვს. ეს არის უმნიშვნელოვანი სიხვრელები, საიდანაც მატორმა რო არ დაისტუკოს, ეგ არის რა. აი, აქ თუ ძღნერი ჩავარდა მე ეს აიტანა, კარგი, სადღაც მაინც დედა მოეტყნება რა. ან შემშნა ყველა. მოკლედ და ორ სიტყვაში რა აქვს რა დედა უეჭველი მოეტყნება. აი დედა უეჭველი მოეტყნება მართლა რა. ეს სიცილის ბლოკია? ემისა თუ ენისა? რა? M47-ია? აა მოკლედ ესე იყო, მე მგონი საინტერესო გამოგივიდა, არ ვიცი. საინტერესო გამოგივიდა კი არა, საერთოდ არ ველოდი, მართლა რომ გითხრა, ანუ შენ ეს რა ქვია, ზოგად ტექნიკური ცოდნა ვიცოდი. ემია თუ ემია ეს? ემია. ემია, ხო? ჩემი 90-ი ზრავია, ჩემი 90-ის ბლოკია. კაია. კაი რამაში გამოიდა. მე ამ ბლოკით იმდენი მაგ 50000 მაქვს, არა, ცოტა მეტი ამით გავლილი. კაია, დაისტუკა. ხო, და სულ ჩემთან დარჩება აქ რა. ცოტა გაფართოვდა რა, დავაძალეთ ცოტა ზიტყვი და. მოკლედ, მოდი დღევანდელი პირველი პოდკასტი ამით დავასრულოთ. თუ მოგეწონათ ეს პოდკასტი, შეგიძლიათ არხის გამოიწეროთ ჩემს და საეჭო გეიმსის მიაყოლოთ ბარემზევიდან. საეჭო კაცის არხის გამოიწერეთ, ვიცი რომ გამოწერები აკლია და დახმარება ჭირდება და არ დამეხმარეთ. ეხლა უნდა წავიდეთ, წვადი უნდა შევწვათ. ხო, ეხლა წავიდეთ, წვადი შევწვათ. შემდეგი ვიდეო, ну, რა თქმა უნდა, ეხლა ეს არხი პოდკასტების არხად არ გადაიქცევა არასდროს და კი ამდენი ხანი ვაკეთებ ძაა. არა, საჭირო ეს არის ინფორმაციული მხარეა ესეც რა თქმა უნდა კი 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 არა არა ნახე 1000 ერთხე ხო თვეში შეიძლება მაქსიმუმ ორი იყოს ისიც აი ძალიან მეეჭება ერთი უფრო მაგრამ ყოველ შემთხვევაში მაქსიმუმად შევეცდები რომ ბევრი საინტერესო ინფორმაცია მოვიდეს ისე როგორც საჭიროა რომ მოვიდეს და საინტერესო რესპონდენტებით გავაგზავნოთ ეს პოდკასტი მახარაზდონის ტექნიკური ცოდნით ალბათ აქ ვერავინ ვეღარ მოვა მაგრამ ყოველ შემთხვევაში სხვა სპეციალისტებს მოვიყვანთ ხო არა არაფერ ძალიან მარტო მე სულ რაღაც ორ თვეში ვისწავლე ეს ყველაფერი რა მართლა ხო, ანუ რაც ადამიანს ტექნიკური ნიჭი გაქვს, ანუ მაგას ნიჭიც უნდა რა, ესე რამდენიც არ უნდა იცახო, ყველა ვერ ისწავლის რა. ბიჭო, მე მგონია რომ მექანიკა როცა ეხება სახე მექანიკურ ძრავს და მექანიკურ მიერთებებს ერთობლიობას რაც ძრავს ქნის, აი უბრალოდ დაზეპირება და ხო რაღაც არა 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 ნიჭი თუ არ გაქვს ადამიანს, არა, არსებობენ ჰუმანიტარები, არსებობენ ტიპები რომლებიც ტექნიკასთან შედარებით მარტივად არის. უცებ იყვი გიორგამ რა გააჭყნა, იცი? ეს N57-ის ის რო წამოვიღე ბლოკი არა პარნოლი არა არა ეს ზევით რა წეფინება რა წეფარება პრაგლატკა რო წამოვიღე ბიჭო ეგეთი ყლეობა იყო რა ზაგლუშკა ქონდა დადგა ხო ზუსტად ნახურეტები ორი ნახურეტი არ ქონდა
ხო დახურული იყო კი ხო და ბიჭო რო დავადე რაღაც მომენტში აი მან ყველაფერს გადავამოწვეთ ხო ყველაფერი ძდება 4 კაცმა გადავამოწვეთ შეგიძდებმა და მე ესე ყველაფერი ეგ არის და ის გიგავიმნო რომ სო დავაფარო დაწმებული ხარო დაუფასო და ეს კი რა ყველაფერი ეგ არის ეს კი უმა ხო არის კი არაფერი ხელი გადაუსვი არაფერი თო და უნდა საიდან ეს 5 მეტრიდან რა იქიდან ალივერებდა რა ეს 2 თითი დაადო რა ბიჭო იმდენად რთული იყო ამის შემჩნევა რა რომ აი მე მგონია რომ ვიღაცა ტიპი ვინც გამურიცხულია ეგ რომ აი ტიპმა ეგ შეამჩნიოს თუ აი ეგრე ყლეზე კიდია და ეგრე აი შანსი არისო პროსტა იმის აი ესე ყველაფერი დიდო და ბიჭო ხაია იყო თუ რანაირად იყო ეს ხოშთიანა ჭრის ჩადოს ხაი არის თურმე ხარხმათ არის ეგრე ეს ყოფილა სხვა N57-ის კი ბატონო ოღონდ როგორ სხვა იცი რომ აი ზუსტად ეგ ორი ცალი არაა აი ხარხმათ შენსაც გალოკაშიც ქონდა ეგ კანალი ანუ გალოკაში და ზრავშიც ქონდა ეგ კანალი და პრაკლატკა არისო გახვალ პრაკლატკა არისო იმათმა მომწეს სხვა პრაკლატკა ო ოკეი იქ გახრეტილი იყო აქ პრაკლატკაზე არა როგორც გავარკვე აა შენიო გერმანულიაო ეს იყო ამერიკული მე გონი თუ რაღაც რა და აი ორადორი რა ეს მანდრესტი არ არის შეეს ხო ხო და ეგ რო დაგვეჭირა თქო მე ვფიქრობ თქო დაგვეჭე და წყალი არ წავიდა რა ვერ გაიარა ვერ გაიარა აი წნევა არა გაქვს რა შეშა არა გაივლი გახვალ რა აი ასე შეიძლება ამეებს ახასიათებს რა აი ამ ბოქსებიდან გახვალ M57-ებს ახასიათებს ეხა აი მის პრაგმატკა რო ნახო ამ ძრავის კონკრეტულად აი ზაგლუშკა აქ ამ ადგილს ზაგლუშკა აი ეგეთი ყლეობა ხო კი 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 ხო და ბიჭო ისე გამისწორდა რომ მე მგონია რომ ტიპი რომელიც პროსტა ეგ რა აი ფათი ფუთით რაღაცებს ზიბი შეყაროს და გაუშვას აუ ეს მე ეს გავა და გეტყვის რატო იგაზავე ბიჭო გადახურდა მაგის არა და არ მიდის ხალი არა დიდი არა დედა მოწყობა აწევა და არ მიდის აჰ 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 წნება აჰ მაგრამ აა ვერა მოკლედ ამ ხიარულ ნოტაზე დავასრულო დღევანდელი ვიდეო ძალიან სასიამოვნო იყო შენი სტუმრობა მე დაჟე მეცაც ვიტყვი რომ საავადოთ კიდე მოგიწევს მოსვლა ამ პოდკასტში. ხო, მე რამე ისეძები და რამე მაჩუქე რა შემდეგში. შემდეგში რამეს უთოს გაჩუქებ. რამე მაჩუქე. არა, რამე მაჩუქე. ულტიმეტ ჩოფერი გაწყობს. ეხა აღარ მომიწევს აი. რამე ლუკასის მოიტანეთ ვაჩუქოთს. აი, აღარ მინახს ქვეყანა მომეცი იგი შედა. კიდე გაჩუქებთ არის დარდა. რომელი რა? არა, მაქო. არა, ძმაო, რა სიცახი. რა სიცახი. შენ მეორე თაკ მოსული არ დაგიხო რა გაჩუქო. რა მაგა, მოიტა მათხო, რა რაზე ხალხს ვაჩვენო, აი რას არ მჩუქრის. აქ მოსული აღარ დაგიხო, გაჩუქო. მართლა აი ბავშობაში რო ბავშობა. არა, ეს ხო არ, ეს ხო მოეწონა და აი ამას გაჩუქებ თუ. არ მინდა. ბავშობაში ძალიან მინდოდა რომ ეს ქონდა და მე გამომაგდეს სახლიდან და რაღაცა. აგარია. რაც кайია, кайია, ხო? არა, ეგ მასა, ეგ არის ვინა? ჩოთკი ხوار დაუყენოთ. პატარა ჩოთკია. კბილები გაგასაწვდი? მოვიტან ჩოთკს თუ გინდა. შენ კბილებს ერთი 40 წელი გაწმენდა აღარ უნდა, იმიტომ რომ პლასტამასია, кайია. 40 წელი გაწმენდა აღარ უნდა და თან ეგ ახლოს არ უნდა მიიტანო ვიდა ძვირი. აი ხარისხია რა. თან ურტყავს ხო ჩაქუჩია? არა. ეს არ ურტყავს, არა. ეს ტრეშოტკაა, ოღონდ. არა, ეს ტიკ-ტიკ-ტიკ პროსტა. არა, ნუ ეხა რაღაც დონეზე დარტყმა აქვს, მაგრამ არა იხელა რა ხელს პისტალს. მაგრამ ტრეშოტკაა ეს. ანუ ნახე, ეს გავიგერო ტრეშოტკა. ხო, ეს ხო არამეს გეუნები. პირიქითასო დატრიალებს. ელექტროთი ხო ტრიალებს, პირიქითას ხო ტრიალებს და ეს კლუჩათას ტრიალებს. მიხვდი? უფრო მინდა. ეხა ხელით დამჭერი ამისი არა ვარ, მაგრამ ჩვეულებრივ კლუჩად შეგიძლია და ატრიალო. ეს იმედია ყველაფერი კარგად იქნება და მეც მექნება ეგეთი მალე. კი, კი, ეს რა ქვია, სხვათაშორის კომპანიები თუ ვიმე გვიყურებთ, მილოუკის შემომტანებს მიმართავ, არის ერთი ესეთი კომპანია, ვიცი მილოუკი ვისაც შემოაქ, ეხა აქ კომპანიას არ დავასახელებ, იმიტომ რომ არ იმსახურებთ ესე პირდაპირ დასახელებას, ამიტომ შეგიძლიათ מחარას უგრევოთ ესეთი. რატო არ იმსახურებენ, რა кай ხალხია, შენ ნაბოზარო. ჰა? ხო, რა თქმა უნდა, აი იმსახურებთ, ყველაფერს იმსახურებთ. ძალიან კარგი ხალხია. კი, კი, იმსახურებთ. აი ეს მინდა მართლა. აი ერთი ესეთი מחარას. არა, თუ კიდე ისმომეთ. რა შეკლეთ მინდა, არ ვიცი, მინდა. ძირითადად ეგრე ვარ. ჩემი ოცნება არა ეგ მქონდეს, ღმერთო, ღმერთო, რამე. ეს და Coca-Cola.
კულა კულა თუ მექნება მაგას ჩემით ვიყიდი ტრაქსი შეიტანო რა ჩემ ყალეთ წავედით წავედით წვადი შევწავ წვადის დროა დროები დროები